MS მის. არა, არა, აქ დაწერეს და მაგ არა, არა, მოვა, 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 წნებოა. აბა ერთი წამი აქ ნახო. ეს კარჩი. ყველაფერი ჩვენგანაც იმას დაემთხვა. ელიგის ორი თამაში და ეს აქცია რაც თავარია. აბა ერთი წამი. ა, არის, არის. ყველაფერი ჩვენგანაც იმას დაემთხვა. სუფო გიო, ამიგო არის ხმა. ეხლა დაიწყე. შენ მოიგო, ხო, ხუთით ერთი. ხუთით აუ. ზოგში, წინა ტურში საბურთალოს მოუგო. უნა ლოკომოტივმა, ნა. აბა როგორ მეწოდება ორივე რა. რა კაი გუნდი იყო ლოკომოტივის შარშა ჭიასხელში. მე ეს კრიზისი რა. ეხლა საბურთალო დაემატა არა და ჩვენ აქ ყავდა ტარიელი რა ხიჩიკაშვილი და იქ რაღაცა ვალენსიას თემები და ეს ესპანური ფუტბოლის რაღაც დანერგვა და მეთქი რაღაცა დაიწრა და ბახ უცებ და ყველა წავიდა თითქმის. სამურად წავიდა იქ საბერძნეთში და ო ნახე წავიგეთ ხოლმე. ძალიან დამწყდაგული. აგერ, აგერ კომენტარები წამოვიდა. ო, რა ხალხი, რა ხალხი. ბუდო და მოკლედ ძალიან უხარია ჩვენი ნახვა ჩვენ სტუდიაში. ბუდო და მადლობა. ვიდეო ხელს და რო გამონა. ვიდეგურ შემატკივრებსო. ეს სიყვარულს გამოხატავენ ჩემს. კი, სხვანაირად არ შეიძლება. გაგვახარეთ ყველა, რომ სხვანაირად. ო, არა, არა, ვერ წარმოვიდგენია ერთი კრიტიკულად განწყობილი ადამიანი. ის კი არა. ერთხმად ითხოვდა უმრავლესობა ნაკრებში გამოიძახეთ. თან ბიჭო აი ეხა სანამ თავარ თემებზე გადავართ რა, უცებ რო თქვა, ყველაზე რთული რა იყო, იცი, არაერთ გადაცემაში გავიხილეთ მე და ფოფხამ. აი სურვილი ხო, დააფიქსირე ღიად, რომ გამომიძახეთ ნაკრებში, ჩემ გასაკეთებელს გავ. ეგეთ დროს რო გაძლევს მწვრთნელი შანს და წნეხს იხსნი, როდესაც ამბობდი რომ გამომიძახეთ, ვიმსახურებ, გამოგიძახა და შეაგდე და თან ბოსნიასთან ისეთი გოლი შეაგდე, ერთხმად თავდებით რომ ის ხო შენი შექმნილი იყო ყოველგვარი ზედმეტ საფრთხეობების და ქების გარეშე. ისე აი ეგ მომენტი მაინტერესებს რა, ხა მან პასი კარგი იყო გასაგები, მაგრამ შენი გასაკეთებელი იყო მეორე ყველაფერი და აი როგორ გახსოვს ეგ მომენტი მცველი. ანუ მცველი ვიგზენი, ანუ მოდიო, ნუ ხუთი მცველი თამაშობდი, სამი და ძალიან ჭიდროდი იყო რა ნანძილები მცველებს შორის და აი პასი რო გააზრინა ყო არა, ანუ ვიცოდი რომ უკნა უნდა დამჯახებოდა რა და როცა მზად არ ხარ და მცველი გეჯახება. ძველი მაგროს კონცენტრაცია, ანუ იმას კოორდინაციას კარგავდა, შეიძლება ვერ მიმეღო ის ბურთი სწორად და ანუ მზად ვიყავ იმისთვის, რომ ანუ დამჯახებოდა, ანუ პირიქით მე იქეთ დავეჯახე და მაგროს უკვე ერთი შეხედვით შევისწორე და აი უკვე იქიდან აღარ მიჭირს ხო. და თან ისეთ ფორმაში ხარ. ხო, აი თან ეგ ფორმაც ძალიან კარგად დაემთხვა, რომ იქ უპეში რო დავიწყე გოლები შეყრა, უფრო თავდაჭერებული. რა წახვედი საქართველოსთან? მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მაგარი სეზონი იყო. 13 გოლი ხო არ წელს დაგეთან. კი, თე ორი იქეთ. ხო, ორი, მაგრამ მთლიანად სეზონში 2022 ძალიან მაგარი ხო, 15 თამაში, 14 გოლი, 2 ასისტი. აჰა, მაგარი შედეგია ეს ხო, პატარა ამბავი არ არის. ძალიან მაგარი შედეგია. კი, ამ უპეში გადასვლამ ძალიან დიდი როლი ქონია, იმიტომ რომ იქ არ ვიყავ მე ის არ თამაშობდი რაღაც ფსიქოლოგიურადაც ცოტა მიჭირდა, ნუ მეგდრო მაგდროს პეუთელი ძალიან განიცდი რომ არ თამაშობდა. ნუ ახალი სეზონიდან უკვე მე შევძელი ის და მოვახერხე რომ მეპონა ის ჩემ თავში ის ძალა რომ ისე მეთამაშა. ფაქტია რომ მოტივაცია გქონდა რა თქმა უნდა ეს ნაკრებში რომ დაუბრუნებულიყავი და მეთამაშა და ამას ძალიან დიდი როლი იქონია. ფაქტია რომ შენ თავზე გაქვს ძალიან ბევრი ნამუშევარი და აგერ კაი მაკრატელებს გისურვებ ბუდო და იქნება ეგეც ამიგოებოდა. რა სიმართლე გქონდა მე აღარ ვწდი მაკრატელას იმდენს ჩვენ შეხედვით მე. პანენკას ვწდი კიდე. პანენკას სხვა შორის მაკპანენკას მე თქვენმა თქვა რომ მომდენო თამაშეცო უდუ დაარტყავსო რა პენალსო. არ დაინიშნა თორე მინდოდა რომ კიდევ იგივე სტილში დამერტყა და გამეტანა და ის ხალხი გამეჩნებია ვინც რაღაც კომენტარები გაიგე. ეგ ნიშნეოვანი რამეა, იმიტომ რომ შენ თავში იცი რომ მე შემიძლია და მაცა. ხო, იმიტომ რომ მანამდე საქართველოს ჩემპიონის გამიტანია. სამჯერ დავარტყეს უ ეგრე პანენკას, ეგრე წვეულ პანენკას და ყველა გავიტანია. რატომღაც ეხა ძალიან ზოტა ის მომივიდა. ხანდახან ხდება ეხა. ფეგბურთია ის ხო არ არის რაღაცა. ჭადრაკი აკვეთილი იყო. ჭადრაკი რომ ძალიან გიყვარს. და დიმოშ არიქაძეს უყვარს ძალიან, მაგრამ თამაში. იგეთ რომ არ მინახავს მე. ერთი მხრიდან ხომ მოუგო, ნახე თავად ბევრმა ესვი და მე შემოუტრიალა წამგებიანი პოზიციი და კიდე მოუგო. ეხლა წერენ ამიგოებო რომ ამიგოები რომ რაღაც სამგურალის მატჩს დაამთხვიეთო და აქეთ სამგურალი ჩართეთ, აქეთ ჩვენ ჩავთეთ და ორივე გადაცემით თუ ტრანსლაციით ისე ამონეთ ჩვენო ამიგოებო. აუ ეს რა კარგი კაცი მოგიწვევიათო, მოიწვიეთო, ჯიგარი ხარ.
ოდუ ჯიგარი ხარ, როგორც იქნა გამოჩდა თავდამსხმელი, რომელიც კარზე არის დაგეშილიო. ჩვენც ეგ ვიხარია არა ნორმალურად. ეხა ბუდუს თამაში შიდა ჩემპიონატში ხო გვახსოვს. არა ერთი კარგი თამაში და ყველა ვამბობდით ხოლმე სტადიონზე იქ მეგობრები, გულშემატკივრები, რომ აი რო ხედავ ადამიანს, რომ არის ნიჭიერი, აქვს იმის პოტენციალი, რომ გავიდეს რა იქით. სულ გვინდოდა რომ აი ახალგაზრდა ასაკში, ახალგაზრდულ ასაკში გავიდეს და შეუბეროს და მაქსიმალურად გამოიჩინოს თავი. თან ეხლა უნგრეთის ჩემპიონატი უკვე წეღან ეთერში სანამ შევიდოდით საუბრობდით, ბიჭო, მაგრამ მოიხოდა ზოგადად უნგრეთის ფეხბურთი, რამაც ინგლისი გუშია პირველზე. ანუ არ ველოდი ნამდვილად მაგნაგრებისგანაც ესე შედეგს. ინგლისი თუ თუმცა ორ თამაშს მოუგე და 10 დღეში და 1-4-ით ნოცთან უემბლიზე. აბა იმაზე თუ ემბლიზე არ ხო? ო, ემბლიზე იყო. მაგან ამოატრიალა მთელი ევროპული. არა, ევროპაც იქ ეხა რა მაგრად ითამაშა. ევროპა ჯგუფშიც კი კარგად თამაშეს. დაჟე 2-2 იყო. 2-1 უგებდა გერმანიას, 2-2 გახდა და გერმანია აღარ უტევდა რა. იქით დაჯდა და რაღაც ანგარიშ შესანიშნავად ითამაშა. არა, ეტყობოდა, ეხა თითქოს ხო ჩახედა ჯგუფს და ეს განწერული არა და ამ დროს იყო შეიძლება გასული როსი იყო თუ გახსოვთ დინამო რო შეხვდა დუნაისკას ტრედას, მაშინ იყო დინამო დუნაისკას ტრედას წუთმე. მაგაზე ვისაუბრეთ. და საქართველოს არის ნამყოფი. ვისაუბრეთ, გი გი. რაღაცას ამ მე ხა არ მახსოვდა. კი კი, მაგაზე ვისაუბრეთ. ზუსტად და ის დუნაისკას ტრედა არის ზოგადად უნგრული ის პოსლოვაკეთს ეკუთვნის, ეხა მანამდე ეკუთვნოდა უნგრეთს ის ქალაქი რა. მე რაღაც ომის მერე თუ რაღაც გაიყო. და არის უნგრული კომპანიის გუნდი არის რა ეს დუნაისკაზე და მე მაქედან უკვე მოახერხეს რომ ნაკრებში დაენიშნათ. და კარგად მუშაობთ ფაქტია. გადაეცითო ერთი ამი გოგწერს რომ ბუდუს გადაეცით რომ გვიყვარ ზალიანო რა თოფხანო დარსენიორ აუცილებლად ამიგო აგერ გავაჟღერე შენი საგოლე პასი რომელსაც ვინ თუ არა ბუდუ მიიღებს და ეგრევე შეკლასავს და შეაგდებს. ხო, აი ნიკა კაჭარავას რო ვთავდით ადრეო მაგის კუბსი დივას ხდებაო, ხო? დივა ხდება ნიკა კაჭარავას გუნდს უბრალოდ. ხო, სიჩინავას ოღონდ და არა კაჭარავას. კი ბატონო, სიჩინავა რომელიც უკრაინაში აი ეს მოვლენები რო დაიწყო, საშინელება ჩავრთეთ ჯერ ისეთ ადგილას იყო ბიჭო ჩასული ქვემოთ ბუნკერს რო ეძახია ბახ ბუხთაში გახსოვს რომ მოვჩით გადაცემას და მოგწერა ეხლა განაცდა ცაო დაიწყო უმიო რა საშინელება და წარმატებები ნიკას კაი კაცია ძალიან და უარი არასდროს არ გითხრა იმ ძიმე პერიოდშიც კი გვერთვებოდა დღეს როგორც საქართველოს ნაკრებზე ასევე ვისაუბრებთ ქართული გუნდების შანსებზე, ევროთასებზე და ჩვენმა მეგობრებმა ჩვენს Facebook გვერდზე არაერთი კომენტარი დაწერეს, რომ აი ჩვენი კომენტარები ვადრე ქონდათ, რომ კითხულობდითო გადაცემის ბოლოს და ამას გავაკეთებთ. ჩვენ დღეს ვაბრუნებ ისე ვიცით. ხო, ჩვენმა ერთ-ერთმა მეგობარმა შოთამ დაწერა ჯგუფში და ამაზე ნაფიქრი მქონდა მეც. რა, რაღაც ეს კომუნიკაცია მაინც რთულია, ეხა კაცი ყავს თუმრად ლაპარაკობ და მაინც რთულია და ბოლო ნახევარსაც მოვიტოვებთ ხოლმე და მარტო თქვენთან ვილაპარაკებთ. სხვადასხვა თემებზე. ბუდუ ისე სანამ დაიწყებდეთ ესე უშუალოდ ნაკრებზე საუბარს. ბოლო დღეებში ბევრი დაიწერა საკმაოდ იქ თურქული გუნდის ინტერესი ანკარაგუჩი და შეგიძლია გითხარი რა ხდება რაც გუნდზე არ ვიცი კონკრეტულად ანკარაგუჯუა თუ არ ვიცი ეგ იმიტომ არც მენჩენ მენეჯერს თქოს ამე და არ ვიცი კონკრეტულად მაგრამ ვიცი რომ თამაშს აი ბულგარეთთან სახში უქონა საყურებლად იყვნენ ჩამოსული ნუ არ ვითან ვერ ვითამაშე ის თამაში შემადგენლობაში 10 წუთი მომწეს თუმცა თუ სხვა ფეგურტელი მოეწონათ იმ თურქებს და ჩემი წვლილი იქნება რაღაც ძალიან გამიხარდება თუ სხვა ფეგურტელსაც თქო მომდა ანუ უგანკარაგუჯიდან იყვნენ თუ არა ეგ არ ვიცი რა ზუსტად თურქები იყვნენ ჩამოსული საყურებლად ეგ ინფორმაცია მქონდა და ისე აი თვითონ გუნჩი ხა უიპეშჩი მგონი აღარ უიპეშჩი არა უიპეშჩი აღარ ვიყავდი უკვე გამივიდა ფეჰერვართან ალბათ აღარ გინდათ ან ფეჰერვარში უნდა დაუბრუნდე ხა 28-ში მიდივარ უნდა დავიწყო იქ ვარჯიში თავაზობ ხო ერთ წელი დამშამ თავაზობ მე კიდე ერთ წელს ძალიან უნდათ რომ დაურჩედა უნდათ ხო ძალიან ისე რაღაც გუნდები რომ შეთავაზე მე რაღაც ატარებს თანხას ძალიან დიდ თანხას ეუნებიან რომ რაღაც ვერ მოახერხონ გადახდა და ისე მოხდეს რომ საბოლოოდ დაურჩე იქ და ხო, ხო თავს კარგად გრძნობ. კი, უპესში ძალიან კარგად ვიყავი, თუმცა ანუ ფინანსურად ძალიან ყველაზე თითქმის შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ისე გაჭირებული გუნდი არის უნგრეთში, იმიტომ რომ არის ბელგიელი პრეზიდენტი ყავს და დანარჩენი გუნდები თითქმის ყველა უნგრელი რაღაც პოლიტიკოსის ან ბიზნესმენის ან რაღაც ეგეთი პირის
გუნდები არის ეს არის ბელგიელი რომელსაც არ არ უნდა ეს ფული დახარჯვა და ანუ მაქსიმალური ხელფასი არის რო ვთქვა ეს 7000 ევრო რა და ძალიან რთულია რომ ეგეთ გუნჩი აი გუნდი გააკეთო რა ეგ თანხით როცა სხვა ბევრად 3ჯერ და 4ჯერ მეტ ხელფასებს იხდის არა და არის ძალიან და თან ანუ ის სატრანსფერო თანხის გადახდაც ძალიან გაუჭირდებათ რა ჩემი აზრით. ეგ ძალიან სამწუხარო იქნება, იმიტომ რომ სურვილი რა თქმა უნდა, როცა ესე კარგად ხარ გუნჩი, რა თქმა უნდა სურვილი გაქვს რომ დარჩე იმ გუნჩი. და მაგრად მოერგე, ხო იქ აეწყვე ძალიან კარგად და მე ვიპეშტი არის ერთ-ერთი ისტორიულად ძლიერი გუნდი და რატო, ხო? ეხლა მე ვეცნობოდი 108 წელი არ გავარდნა უმაღლესთან. არის ჩემპიონთა ლიგის, ეხლა შეიძლება ბევრისთვის არაფერს ნიშნავს დღეს, მაგრამ იმ პერიოდში ნახევარფინალში იყო გასული 70-იანებში და ბაიერნმა გამოაგდო ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალიდან. ანუ აი გუნდს აქვს ფესვები მყარად დგას რა ეს გუნდი და პრეტენზია აქვს. ეგ ისტორიები ყველაფერი ვიცოდი. ანუ 20 ჯერ აქვს ის ჩემპიონატი მოგებული, მესამე არის ფერენცვაროში MTK და შემდეგ UPŠTI არის. ну МТК UPŠTI და ფერენცვაროშის дерბი ხო საერთოდ საგიჟეთი ხდება მაგ დღეს ქალაქში და ეს რო ვიცოდი რომ ანუ არ გავარდნილა და თან ბოლო ადგილზე იყო რაღაც მუღამი მქონდა რომ კიდე რომ შეგეტანა ხო შემეტანა რომ კიდე წესაც არ გავარდნილიყო თორე ძალიან სიტუაციაში იყო რა სამე გადავიდოდი და ჩვენთვის რა მაგარია ამ ბიჭების ხუმრობდნენ რა რომ მივედი გუნჩი რომ არ გავარდნილა და ეხა უწესო და რაღაც და მეთქი არ უწეს მეთქი ქართველმა რო შეიტანა ეგეთ ქვეყანაში თავისი როლი არის ძალიან მაგარი ჯერ მაგდო მაგით ხარ და ძალიან დიდი ის იყო რაღაც ნახტომი გამოვიდა იმიტომ რომ მე 12 ადგილზე ვიყავით და მქონდა შანსი რომ გავსულიყავით ევროპის ანუ კონფერენციაზე საკვალიფიკაციო და ხო სამი ქულა რეალურად სამი ქულა დაგვაკდა რა მე 4 ადგილზე გავსულიყავით მე 4 ადგილიც გადიოდა იმიტომ რომ თასი ფერენცვაროშმა მოიგო და ფერენცვაროშ პირველზე იყო და ამიტომ მე 4 ადგილოსანი გავიდა ისე რასაც ვაკვირდებოდი ნაკრებში დღეს თქვენი გუნდი დან ადგილობრივი ანუ უნგრელი ფეხბურთელი ნაკრებში არ არის. კი, უიპეშტიდან არა. უიპეშტიდან ჰერვარიდან არა, იქიდან კი ბატონო. კი ბატონო. ერთი ფრანგი იყო რომელმაც მიიღო. არა, არა, მე უნგრელს ვარ ზოგადად. ადგილობრივს უნგრეთის ნაკრებში ან ბოლო წარმატებებს. ისე რა მაინტერესებს. ხა დღეს როცა ვამზადებდი რაღაც ამბებს აი უნგრული ფეხბურთს. რა უცნაური სეზონი იყო. პაქშის ის თავდამსხმელი ადამი, ხო? 31 გოლი შეაგდო ძალიან ბევრი და თვითონ გუნდი გამიკვირდა ძალიან. ყველაზე მეტი გოლი გაიტანა. ცუდ ფეხბურთსა. ხო, და ყველაზე მეტი გოლი გაუშვა და ამ დროს მე 6 ადგილზე გავიდა. ძალიან უცნაურია ეგეთი. ხო, მაგათთან წავაგეთ სხვათა შორის ნახევარფინალი 3-0 ძალიან ცუდად. აი ხა, UPŠTI. და ფინალში მე ფერენცვაროშთან წააგეს უკვე 3-0. იმიტომ რომ დიდ სტადიონზე თან ფერენცვაროში ფერენცვაროში აი ხა მაგას. არა, არა, ძალიან უცნაურა. მე მოკლედ. ხო, ეგეთი გუნდი თან ის არ ყავთ რა, ლეგიონერი. ანუ არის დაგუნებული იმაზე რომ მარტო ლეგიონერი ანუ ლეგიონერი არ ყავდეს მარტო უნგრელი ფეხბურთელები თამაშობენ. ისე რა ცოტა დაგაკლდა აპრილში MVP როვერი. ხო, ადამმა 6 გოლი შეაგდო თანიკაურია და ნუ მისცეს რა. ხო, ეს თამაში 3 გოლი გაიტანა. ხო, მაგანაც იქონია გავლენა. იმიტომ რომ ანუ მარტში როცა მომცეს, მაშ გავიტანე 2 გოლი სულ. მაგრამ ნაკრების პაუზა იყო და მეტი თამაში, ანუ სულ 3 თამაში ჩატარდა მარტში და მაგის გამო მომცეს ის დღეს და მე უფრო ველოდებოდი ხათაშურის აპრილში, იმიტომ რომ 5 გოლი გავიტანე 4 თამაშში და არა, აგოლები შეაგდო. ხო, იმას ის მარჯვენა თირო შემოგდო შორეულში. მაგისტვის მივიდა აპრილში. აპრილის სოლოსო გოლის წოდება ეგ არის. ეგ რო არ დაესახელებინათ, ის თან იქამდე მოძრაობა იყო ძალიან მაგარი, შემოიგდა. ხო, მაგ იმას ხათაშურის ხსიად ვაკეთებ მაგ მოძრაობას და გამო არა, სამაპელე გოლი, რომელი გოლი დამემოსა? პუშკაშის აკადემიასთან მსველი რომ მოტეხე და მარცხენათი დაბალი. ტასე ხო? ტასე იყო. ტასე იყო. მაშ მეზოგოვეში თამაშობდი მე. არა, ეს სეზონი იყო. გაჩვენე მე. არა, ძალიან. უკვე იმდენი აქვს გატანილი, რო? ხო. ა, ორჯერ რო ის გავაკეთე, ხო? ორჯერ მოცვალი რო დააწვინე და დაბალ კუთხეში გაცხენა. ისე აი ბუდუ არის ერთ-ერთი ის ფეხბურთელი, რომელსაც ვერ გაარჩევ, რომელი ფეხით თამაშობს. საცია ხარვიცით, მაგრამ ნუ ყველა მე ან ეხე ხა UPŠTI რო გადმოვიდი, ყველა მე გითხებოდა რო რომელი ფეხით? ო, აბა რა იქნებოდა ვერ. რომელი ფეხი არისო მუშაობდა? ბუდუ, აგერ ჩვენი ამიგო წეს. არა, არ ვეუბნები, ხო არ ვამბობ. საიდუ. კარგია, მე უნივერსალი. საი ბოსნიასთან მაინც ახა გეტყობა რა. არა, ბოსნიასთან ის მარცხენა უფრო корпуსის გამოყენება და მე ფეხი ნუ მანდ ახა შეგეთ. თუმცა მარჯვენათი უფრო ლამაზი გოლი მაქვს გატანილი ვიდრე მარცხენათი.
ну ამ სეზონში ფაქტია კი. ბუდო სოციალურ ქსელში დაიწერავ ერთ-ერთი ჩვენი ამიგო წერზამუკა რომ ბუნდესლიგის გუნდია დაინტერესებული და ამაზე რა სიტყვა. აა ბუნდესლიგა ორის გუნდი არის დაინტერესებული. კასრუე რაღაც მოლაპარაკები მიდის, ნუ გუნდთან არის შესათანხმებელი სატრანსფერო თანხას რამდენზე დათანხდებიან და რა თქმა უნდა სრულ მექნება თუ ეთინა ბიჯა უკვე ეკენ ბუნდესლიგაში და თუ იქაც გოლების ქატანას მოახერხებ, შემდეგ უკვე ალბათ ბუნდესლიგანაც იქნება დაინტერესება. თუ თან შეიძლება ეს გუნდიც მათ გამოთქვას პრეტენზია, რომ გადასვლისთვის იბრძოლოს წინასწარ ჯერჯერობით. კაროსტუეთან იაშვილის ყოფილი გუნდი. ხო, იაშვილ იაშკამაც ესე მეგობრულად მოიხსენიებ. თამანო ნაკრების თამაშის მერე მითხრა მაგის შესახებ. თამაშებამდე არ უნდა თქმა, იმიტომ რომ აი ძვარი ფიქრო და არ წაგივიდის ფიქრები იქეთ და თამაშების შემდეგ უკვე მითხრა რომ იყო დაინტერესება. აბსოლუტურად გეთახმები, ეგ არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და იქ უკვე სხვა თვალით გიყურებენ რა, ხო ჩემზე უკეთ იცი და ჩვენ იქთან მეორე ბუნდესლიგა კი არა, მესამე და მეოთხე ლიგაში სტადიონები საოცე ხალხი ამ ცხოვრობს. აი მაკედონიელი მუსლიურ ვარ 6 ნომერი მცველი, ეგ ჩემი გუნდელი იყო და დაშტარში თამაშობდა ეხლა. ფეხევარიდან წავიდა დაშტარში იყო და მითხრა რომ არ უკასრუესო, აი საოცარი ფანები ყავთ რა, აი ენას იგი მე ლორიასგან მომისმენია, ეგრო იქრო იყო მაგდებურგში, ხო? მაგდებურგ. ხო, იქრო იყო, ან რო გამოვედი, მეგონა ბუნდესლიგის ცენტრალური მატჩი იყო, რა ტელევიზიით მინახავს, აი ესეთი აგარია ძალიან რა და აქაც ახლა კადრებს რო უყურებ ხოლმე შენი შენ მიერ შეგდებულ გოლებს მაყურებლის მხრი ხო თავიდან ხოთაშორის ნუ რაცა წაგებები ქონდა გუნდს ძალიან ცოტა ხალხი დადიოდა ხო და ახლა მერე და მერე დავიწყეთ უკვე იქცებოდა აი და ფერენცვაროშთან რო ვითამაშით იმაზე ფერენცვაროშ სტადიონზე აი სუსავსე იყო ერთი ადგილიც არ იყო და რაც ისეთ სიგიჟე ხდება არა ეგეთ თამაში არის მე кайფია ამდენსა უნდა ვილაპარაკოთ ხა უნგრეთი საფეხბურთო ქვეყანაა ახლა ტრადიციები აქვს ამხელა ისტორია აქვს ხა ბოლო 54 მსოფლიო ეყოფა ყველაფერს საერთოდ და თელი ესპანური მედია და ევროპული ინგლისური გერმანიაში ნებისმიერი აჭრელა პირდაპირ იმან უნგრეთმა უემბლიზე რომ მოუგო იმ ინგლისს გაახსენდა ისრველი დრო და ატყდა ამბავი რომ აი დიდება ბრუნდება უნგრეთის და მართლა მაგარი ქვეყანაა ხა ქვეყანაზე მერეც ვისაუბრეთ რასაც აი პროგრესი აქვს ნაკრებს ნაკრებს აქვს ძალიან ხალხი როგორია თვითონ თან ევროპაზე ნუ ზედზე ორჯერ გავიდნენ ევროპაზე ეგეც სამერს და თავი არ შეურცხვენიათ იყვნენ ღირსეულად წარმო აი უნგრეთის ნაკრებზე იმას ვერ იტყოდი რომ ეს გუნდი ზოგიერთი ნაკრებისგან აი ადგილს იკავებს არა გერმანია ჩატოვა ლამის იმ ჯგუფში თან როგორ ხო ხა სამი გუნდი გადიოდა და გინაღა მეოთხეზე ჩატოვა გერმანია სანამ გავაგრძელებთ ნოდარ ბევრი მაყურებელია ნელ-ნელა საკმაოდ ჩემოდიან ახლა და მოიბები ბევრი თამაში მიდის პარალელურად აქცია რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ნუ ჩვენ ვცდილობთ რომ აინც ჩვენ საქმეს მივხედოთ აკეთ და მადლობა თქვენ რომ ჩვენთან დიდი მადლობა ამიგო ხართ და ლაიქეთ სტრიმი მოიწონეთ ეს ჩვენი ლაივი და არქიც გამოიწერეთ აქვე ლაივები აქვს ხოვნა იქნება ხო რეპორტაჟებიც ემთხვევაო და დღეს ჩვენი მეგობარი, ჩვენი კოლეგა, თანამშრომელი ირაკლი გოგვაძე ჩაგვერთება დინამო სტადიონიდან. გიორგი ჭიაბრიშვილის დებიუტია დღეს და გაგვაგებინებს ამბებს, ასე რომ ჩვენ ახლა ნელ-ნელა უკვე დავიწყებთ ნაკრების თემაზე საუბარს და დავცხოთ არა, ბამოს. ხო, ნელ-ნელა დავცხოთ, აი სანამ დავცხებთ პასია ბუდუსთან, რომელი თავდამსხმელები მოწონს დღესდღეობითო? ნუ ჩემი ეხა დღესდღეობით ჩემი ჩემთვის ფავორიტი თავდამსხმელი არის ჰარი კეინი. ძალიან მომწონს მისი სათამაშო სტილი. მართალია ტიტული ვერ მოიგო. ხო, მაგრამ ინდივიდუალური პრიზები ბევრი აქვს, იმიტომ რომ პრემიერ ლიგაში სამჯერ გახდა მომარდი და ეგ ცოტა ამბავი არ არის. სოფლიო ჩემპიონატზეც. სოფლიო ჩემპიონატზეც კი ბატონო და ხო, ნუ ლევანდოვსკი რა თქმა უნდა, სუარესი მომწონდა, როცა ფორმაში იყო, ნუ ბარსელონაში, როცა იყო ლივერპულში. ნუ ფენომენზე აი ისტორიაში ჩემი აზრით აუცილებლია. ხო ის მარა დღესდღეობით მომწონს კეი. კი ბატონო. ისე აი გუნდი თუ ყავს რომელიმე გამორჩეულა. ბარსელონას გუშემოთ კი ვარი ვარ. ამას დიმას გადაცემიდან მე აქ მინდოდა რომ გაჟღერებულიყო. კი კი რასაგვირველია. გავალამაზოთ ფერებით. ჩვენი საგოლე გადაცემა საგოლე პასებით. გიჭირს ახლა მაგრამ რა თქმა უნდა დაბრუნდება ბარსელონა თავის. კი კი კი. თავისთან ერთად, სხვასთან ვისთან. ბუდო დავცხოთ ნაკრებზე ა დავაბამოსოთ. დავაბამოსოთ, უბრალოდ ბუდი ერთ საგოლე პასად წავიკითხავ და აქვე ვეტყვი ჩვენ მაყურებელს რომ დღეს
გადაცემის დამთავრებამდე დარჩენილ რაღაც ნახევარსაციან მონაკვეთში ჩვენ თქვენს კომენტარებს მთლიანად წავიკითხავთ მედაფობხა და შევბერავთ, გიპასუხებთ, იმ ძველ ტრადიციას გავაგრძელებთ. მოკლედ ერთი საგოლე პასი და გავაგრძელოთ, შემდეგ ნაკრებზე დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით ამიგოებო, მივესალმებით ჩვენ თავდამსხმელს იმედს და გოლების მანქანას. მადლობა ბუდუ ამ გოლებისთვის, ასე გააგრძელეო და მადლობა თქვენ ესეთი აქტიურობისთვის. როგორც ჩვენ ქსიამონებს ბუდუს ქსიამონებს, რა თქმა უნდა. დავიწყოთ ეროვნულ ნაკრებზე. ბუდუ 2017 წელს იყო შენი დებიუტი ეროვნულ ნაკრებში. უზბეკეთ ეროვნულ ლიგიდან ვიყავით ხოლოდ უზბეკეთთან იყო, მე იყო მალტასთანაც, თუ არ ვცდები, ორი თამაში იყო. მე მალტასთანა ლუქსემბურგთან. და მე მინდა დავიწყოთ უბრალოდ შორიდან ეროვნულ ნაკრებზე. შენი დებიუტიდან დღემდე მოვიდეთ. ეხა იმ ბანალურ კითხვას არ დაგისვა, რა არის შენთვის ეროვნული ნაკრები? ვიცით რაც არის ეროვნული ნაკრები. ხედავთ მოედანზე აშკარა. ხო, რაც არის ზუსტად ვხედავთ რაც არის შენთვის. ეგ არის ჩემთვის ეხა ძალიან კარგი რაღაც თქვით, რომ მე თუ ეგრე ვანახებ ჩემ პასუხს, რომ თქვენ ხედავთ, ეგ ჩემთვის ამბავს. სულ გოლი რო, აი სულ რო გოლი არ გაგეტანა. ბუდიშინოდა. იქ საკმაოდ ახლოს ვიჯექი, სადაც ხურდებოდა ბუდუ ბულგარეთთან თამაშზე. ანუ აი ხურდებოდა ერთია და თვალი სულ ქონდა, სადაც ხო არ მეძახის რა, რაღაც რა გამოყაროდა. ეგ არის გადატენილი ქონდა. ამი არ უნდა და დაეკარგა. ჯიგარი ხარ ბუდუ. ხო და ვაისის პერიოდის ნაკრებში მოგიწია შენ. გავიხსენოთ ვლადიმერ ვაისის ფორმაციის ნაკრები, შენი და ნაკრების ურთიერთობა, აი მაქედან დავიწყოთ. ხო, 2017-ში როგორც ახსენე, 2017-ში იყო ჩემი დებიუტი უზბეკეთთან. ვფიქრობ, რომ მაშინ კარგად ვითამაშე, იმიტომ რომ ვაისმაც თამაშის შემდეგ ძალიან კარგი სიტყვებით ამახასიათა, როცა რაღაც ლიფტში მოგვიწე ერთად მგზავრობა ოთახებში და ამავიდოდით და მეც სიმგოლი არ გამიტანია, მაგრამ სიმართლეობითად მაყოფილი ვიყავი ჩემი თამაშით. შემდეგ იყო მეორე თამაში, იყო იმის ბორზევე, სახელი აღარ მახსოვს. მალტა იყო. არა, მალტა იყო შემდეგ სხვა დროს, უკვე მაშინ თბილისის დინამოში ვიყავი ნახროვიჩი. გასაგებია. მომდევნო წლებში იყო, აღარ მახსოვს ხო რაღაც. იორდანიასთან. ხო, გონი იორდანიასთან. ხო, ეგ წავაგეთ, ტრავმა მივიღებ ბრიტანეთში და შემცვალეს. ნუ ეგ იყო პირველი ეტაპი, დებიუტი როცა შედგა. შემდეგ იყო უკვე თბილი, როცა დანიაში წავედი და იქ აღარ მიწევდა თამაშები და ლოგიკური იყო რომ ნაკრებშიც არ მოყოფილიყავი. შემდეგ დაუბრუნდი თბილისის დინამოში განათხოვებით, დავიწყე ისე გოლების გატანა და აისმა ისე გამომიძახა მალტასთანაც. მალტასთანაც ვიყავი სასტარტო შემოგებაში, მოვიგეთ ის თამაში. მაგ დროსაც ანუ კარგად ამახასიათა. მე ლუქსემბურგთანაც. მე ლუქსემბურგთან ხო 10 წუთი ვითამაშე, თავის გავიდეხე რაღაც. ხო და ვაისთან ურთიერთობა მხოლოდ ეგ იყო, ეგ 4 თამაში, 2 სათადარიგოდან, 2 შემადგენლობაში. თან ამ ორი შემადგენლობიდან როგორც თვითონ დამახასიათა იყო კმაყოფილი ჩემი თამაში. თუმცა მაგის მერე უკვე იყო იგნორი მის მიმართ, მის იმხრიდან, იმიტომ რომ ეროვნულ ჩემპიონატში ვიყავი, ბომბარდირი გავხდი, მე ტორპედოში გადავედი, იქაც ნახევარ სეზონში ბომბარდირი ვიყავი და არ მიზახეა. შემდეგ მეთქი ეროვნული ლიგიდან არ იზახეს ფეხბურთელებს და გაიწავალ ევროპაში და იქაც თუ გავიდან, იქნებ იქიდან მაინც გამომიზახავს თქო და იქაც ნუ რო დაიწყე ის კოლების გატანა მეზოკოვეში, პირველი სეზონი ძალიან კარგად ჰქონდა. და ჩავატარე არც იქ იქენანაც არ მიძახებდა და მეორე იყო ის სტატუსი რაც დავწერე, იყო ანუ იუმორი და რის გამოც დიმას შენთან თამაში სურვილი გამო იუმორის გამო დავწერეს, არ იყო რაღაც წენა, ნუ წენა იყო რა თქმა უნდა რომ ნაკრებში არ გამომიძახეს, მაგრამ რაღაც ჩამრჩენ უნდა გულში და ის რაღაც ეგეთ რაღაც არ ჩვევია არავის მიმართ და თუმცა ეს ნაკრების ნელის მიმართ თაც სამწუხაროდ ვერ მიაღწია მან შედეგს და წავაგეთ ის სამწუხაროდ თამაში. Ну, შემდეგ უკვე დაინიშნა ავინისალ ვილისანიოლი. მოდი გაგაცვეტინე ბოდიშ ვილისანიოლზე დანიშნამდეც. აი ჭორები რომ გავრცელდა ძალიან ბევრი ვისაუბრე, ჩვენი ვერსია ვქონდა, გვეშინოდა, თანფრთხილად უყურებდით. მე და ფოფხამ ავი 1 3 4 ზედიზედ გადაცემა მიუძღვენით მაგ თემას და შენი შეფასება, აი შენი პირველი ემოცია, როდესაც გაიგე ვილისანიოლის კანდიდატურა რო განიხილებოდა, თუნდაც რო დაინიშნა, აი პირველი რო გვითხრა, როგორც ფეხბურთელს, აი რა. ანუ სხვა პირველი რა თქმა უნდა ვიფიქრე ჩემთან, რომ იმედია ეს მაინც უნდა შანსს გქონდა.
ხო და ხო ანუ არ ვიცოდი სხვა სიმართლე როგითხრა როგორ ნიშნული იყო იმიტომ რომ არ მქონდა მისი გაცვლილი გუნდების თამაში ნანახი მაგრამ როცა უკვე ვარჯიშზე გამომიძახა პირველად როცა ესპანეთთან საბერძნეთთან და შვედეთთან ვითამაშეთ ეგ თამაშები ნიდერლანდებთანაც ხო იყავით კი მერე უკვე ივნისში მანდაც ვიყავი ხო და ანუ მაგ გამოძახებასაც შეეხება ვინც ამის მილისანიონ როცა გამომიძახა შვედეთთან არ მითამაშა ესპანეთთან დამაყენა ეგ იყო პირველი ჩემი ოფიციალური თამაშის სადებიუტო შეხვედრა იყო ვიტყვი რომ ვერ ვითამაშე ეგ თამაში და მერე ხალხმა რაღაც დაწერა რომ მართლა ჯობდაო რა რაღაც თან არის ესპანეთთან როცა გამოგიგზელეს და აზე აგორდა ჯადრაკი ითამაშეს ეგეთ რაღაც წერდნენ თუმცა რა თქმა უნდა მისაღები იყო ეგ კრიტიკა იმიტომ რომ ნამდვილად ვერ წარმოვაჩინეთ ემი თავი ისე როგორც საჭირო იყო შემდეგ იყო ჰოლანდიასთანაც იგივე ანდაც წავაგეთ სამწუხაროდ 3-0 და ნუ მაგის შემდეგ უკვე დავკარგე ადგილი ნაკრებში იყო ის უთამაშებლობა იმ ფეხერვარშიც ის ზამთრის პერიოდში შემოდგომის სეზონზე და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ის ნაბიჯი გადავდგი იმისთვის რომ ნაკრებშიც დაუბრუნებულიყავი და საბედნიეროდ ყველაფერი კარგად შემოდგა. ესე ის გოლები თან რაც გაიტანე ხო სამი გოლი. სამივე ხა მე არ მინდა განა ვაის ვაკნინებ და რაღაც ცუცუ ამბობ მაგრამ სამივე ვილისანიოლის ხელში. ანუ კიდევ ერთხელ დასტურდება ყველაფერთან ერთად ჩვენი თითეული სტუმრის კომენტარი სანიოლზე და როგორც დადებით პიროვნებაზე, როგორც ფსიქოლოგიურად კარგ გამხსნელი ტიპი. შენზე კარგად იმუშავა ამ შემთხვევაში. როგორც შენ იმუშავე, რომ ფსიქოლოგიური კუთხით ძალიან კარგად არის, ესე ვთქვათ, განსწავლული. თვითონ იცის ფეურთელებს როგორ უნდა მიუდგეს, თუნდაც მიქაუტაზე ავიღოთ, არ გამოიძახა პირდაპირ თქვა, რომ რაც არ მომეწონაო და ნუ შემდეგ როცა დავნა უკვე შეაქო რომ მონდომებულია, მომატებული აქვს და ეგ რა თქმა უნდა ფეგურთელი როცა ისმენ მაგას მწვნელისგან ძალიან ბევრს შენთვის და ხო რა თქმას გააჩნია სამართლიანობა ისევ და ისევ სამართლიანობა რომელსაც ყველა ფეგურთელი თავის თავზე გრძნობს რაც კი ხო ჩემი აზრით ეხა ამ 4 ამ სანაკრებო პაუზის დროს ვერ ვიტყვი რომ ვინმე იყო უკმაყოფილო შეიძლება რამოდენიმე ფეგურთელი ხა მაგალითად ბექამი ქალთაძე რომელიც ნუ ჩამოვიდა ნაკრებში არ იყო არც თამაშზე განაცხადში, თუმცა თვითონაც თქვა რა თქმა უნდა, რომ როცა არ უნდა დამიძახონო, ჩამოვალო და ეგ იმას ნიშნავს, რომ არ იყო. რაღაც გულში ცოტა წენა ქონდა ალბათ, იმიტომ რომ უნდოდა რომ ეთამაშა. ხო, თათი თამაშიდან ერთი მაინც რამოდენიმე წუთი. თუმცა არ დაუწყია ისე რაღაც, რომ რატო არ მათამაშა, პირიქი ძალიან ყველამ ძალიან დადებითად მიიღო ის, რომ ექვსი კაცი მაგალითად არ ხვდებოდა განაცხადში რაღაც რომელიმე თამაშზე და ყველამ რა თქმა უნდა თვითონაც ახსენა რომ ყველამ დადებითად მიიღო და ეს რა თქმა უნდა მისი დამსახურებაცა, იმიტომ რომ ძალიან კარგად შეუძლია მიუდგეს მეგუთად. მაგ განწყობას უნდა შექმნა. ეს თუნდაც აი ეს ყველაფერი რაზეც ლაპარაკობს და მიქელთაძის კომენტარი კიდევ ერთხელ პატივის ცემა ჩვენგან და ყველასგან, მე მგონი ეკუთვნის ამ ადამიანს. კაცმა რამდენი იფრინა ბარსელონას წინააღმდეგ თამაშზე უარი თქვა, ჩამოვიდა და წუთი არ უთამაშია კი არა განაცხადში არ ყოფილა, მაგრამ ამბობს იმას, რომ როცა დაუჭირდები ქვეყანას, ეგრე უნდა იყოს. ანუ ჩვეულებრივი ამბავია, უბრალოდ გაუსვათ ხაზი და დავაფასოთ ამ კაცის ეს სიტყვები და ეს დამოკიდებულება და ეს მისგან ეს დამოკიდებულება არ იქნებოდა რო არა ის რაზეც გუდუმი ლაპარაკა სანიოლისგან შექმნილი ეს კარგი ატმოსფერო ბიჯში არ იქნებოდა გამომწვევა აბსოლუტურად გეთახმები ჩემ შემთხვევაში ხო როცა არ უმსახურებდი არ გამომიძახა და რა თქმა უნდა მივიღე ისე რომ კი სწორია და პირიქით ჩვენ თავზე დაიწყო დავით ოლკოვი იყო რომელმაც კარგად ითამაშა ის აზერბაიჯანში იტანდა გოლებს გამოიძახა შანსი მიცა ადგა ოლკოვიც და გაიტანა უზბეკეთთან რომ ითამაშეს და მაგარიში აქ ბუტონ კარგი გოლი გაიტანა ძალიან ხო და ანუ თუნდაც ევროპული ლიგიდან ფეგურთელებს რა თქმა უნდა შანსაძლევს შანსი ისე რომ ყველასთვის ღია არის ნაკრების კარი ევროპული ლიგიდან და ეს რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელი და დასაფასებელი არის აი ბუდუ რასაც ჩვენ ნაკრების წვრთნელი ამას აკეთებს კი ბატონო ქართული ფეგურთელი რაზეც შენ საუბრობ ფეგურთელებისთვის აი რაზეც შენ ისაუბრე აქ ყავდა 1-2 გადაცემის წინ ესა გიორგი ქვილითაი ხო და აი გიო მაშინაც აი ზუსტად შენსავით აი შენაირად თქვა რომ ყოფილო რა ეხა უთქვა რომ ჩემზეც ხო რაღაცა არ არის ფორმაში ასე შემდეგ რა ერთი წამით წენა არ მქონიაო ესე იგი მივდივართ სადამდე ხო აქამდე რამდენი კომენტარიც გაკეთებულა მწვრთნელის კიდევ მეორე არ ვაყენებ შეურაცხყოფას მაგრამ ფაქტები თვითონ პასუხს ცემს ხო
აქამდე რამდენი წვრთნელიც ყოფილა და ესა თუ ის ფეხბურთელი გაბრაზებულა, განაცხენებულა, აქ მხოლოდ იმიტომ კი არ განაცხელებულა, რომ მე არ მიძახებ ნაკრებში. ეთყობა სადღაც ეს დიპლომატიური მიდგომა პრობლემა იყო რა. ან თუნდაც ის რომ ანუ იმძახებდა იმ მომენტში ისეთ ფეხბურთელს, რომელიც იმსახურებდა რომ მიძახებას და ქონდა სათამაშო დრო, მაგათად ჩემ პოზიციაზე თუ იყო მე ჩემი კონკურენტი, მჯობდა იმ მომენტში და უნდა გამოეძახა ის რა თქმა უნდა და არა მე და გადავბრუნდები უკან, როცა მაგალითად თუ აი ის იყო წვნელი და როცა ვიძახდი რომ უნდა გამომიძახოს თქო, მაგ დროს იძახებდა ანუ ისეთ ფეხბურთელებს, რომლებსაც არ ქონდათ სათამაშო დრო, მე უკეთეს ფორმაში ვიყავი ესე ფლი და როცა არ მიძახებდა, მაგითო დავწერე ის იუმორისტული კომენტარი. ბუნებრივია, ფოფხასკმის არ იყოს. ხო და აი როგორც თვითონ აღნიშნა, რომ სამართლიანი ჩემი გადაწყვეტილება ყველა სამართლიანია, რომ ვფიქრობ, რომ მართლაც ეგრეა, იმიტომ რომ იძახებს იმ მომენტში, ვინც უკეთ ფორმაში, უკეთეს ფორმაში, აი იმ მომენტში ფეხბურთელს იძახებს. აბსოლუტურად გეთქვა. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვა სხვათ შორის ბულგარეთთან მატჩის წინა პრესკოზე. ჩემი ყველა გადაწყვეტილება შეიძლება სწორი არ იყოს, მაგრამ უნდა იყოს სამართლიანიო და აი ამაზეა ჩემი აზრით დაშენებული ის ბოლოდროინდელი ატმოსფერო გუნდის, რაც ძალიან მოგწონს და ძალიან გვინდა რომ სულ ასე გაგრძელდეს და ავტორიტეტის ამბავია მან პლუს. მე პირობითად ბუდუსთან რო ავტორიტეტი მოვიპოვო ჩემი გადაწყვეტილებებით და ჩემი მისდამი მიდგომით უნდა გავაკეთო და ეს კაცი ახერხებს იმას, რომ 30 კი არა, ალბათ 50 კაცია, ვინც ნაკრებში უნდა გამოიძახო, არ გამოიძახო და აკვირდე. და აი ეს ყველაფერი ანუ ახერხებს იმას, რომ იმ 50-ს კონდეს სამართლიანობის შეგრძნება და მაგაზე დგას ეს ყველაფერი. და გვიყვარს ერთმანეთიო, તો რამდენი ფეხბურთელისგან მომისმენი, ეხლა თან უბრალოდ ნათქვამიც არ არის, ხვდები, ეს იკითხება თამაშში რა. ადრე რო ფოფხას მილანზე ვლაპარაკობდი ხოლმე, აქ სულ და ძალიან მიყვარს მე პიოლი, ხო? როგორც მილანს არ ეტყობოდა სათადარიგოთა სკამის ფეხბურთელი თუ მოედანზე მყოფ ფეხბურთელს შორის არანაირი დაშორება და ერთ სისხლხორცად იყო გუნდი წარმოგიდგენთ, ეგრია ეს ნაკრებიც და ეს მიხარია და ეს ასწორებს ყველაზე მაგრად რა. ძალიან კარგია და შედეგი არის დამსახურებული. დავაღეთ პირები. თავარი ეგ არის რომ ანუ როცა მაგათ ჩემი კონკურენტის გამზეზის არ უნდა იყოს რაღაც ჩასაფრებული და რაღაც შეცდომა, იმიტომ რომ ერთ საქმეს ვაკეთებთ ნაკრებისთვის, ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა ეს გაერთიანება და ერთმანეთის სიყვარული შეიძლება ყველა არ გიყვარდეს ნაკრებში, მაგრამ არ უნდა გზულდეს რა და არ უნდა აღიქვამდე ისე რომ ის ჩემი კონკურენტია და მოდი რაღაც ისე რაღაც ეთქინოს რომ მოდი მე ვითამაშო რა აი ეგრე არ არის ანუ ჩემი აზრით არ უნდა ფიქრობს ეგრე და გუნჩიც ანუ როცა ვარჯიშის გარეთ ვართ მაგათ ზასტუნში ყოველთვის ერთმანეთის მიმართ პატივის ცემა გვაქვს რა თქმა უნდა ეხუმრებით ერთმანეთს თუმცა რა თქმა უნდა რაღაც ვიდეო არ გავა სავარჯიშო პროცესის ერთი ვიდეოც კი სადაც რამდენიმე წამიანი თუმთლიანად ქრონომეტრაჟულად არ ეყო თქვა კადრები სადღაც ხუმრობის ელემენტი რო არჩანდეს და ეგ არის თვითონაც მწუთები ბევრჯერ ვახსენ ინტერვიუებში, რომ სანიოლის თვითონაც როცა რაღაც აღდგენითი ვარჯიში ან რაღაც ის არის სახალისო ვარჯიში არის, მაგ დროს თვითონაც ჩვენთან ერთად ვარჯიშობს და გვეხუმრება, რომ თქვენ აზი არ ახართ მოგიგებთ და რაღაც ეგეთი ის არის და მოგიგებთ და კი, ძალიან მნიშვნელოვანი. მაგას ერთ ვარჯიშზე ხა სანამ თამაში იქნება ეგრე ბარდართან, ერთი გოლი გავიტანე რაღაც ჩასრი პატკატში ჩავსრიალი და ისე და რაღაც ტკივილი ვიძენი და გავჩერდი რომ მეთქი თამაში არ გამომოვტოვოთ ხო და როცა გამოვედი და ვიჯექი უკვე ტრიბუნაზე, მოვიდა და ერთი გოლი გაიტანე და აღარ გინდა ხო ვარჯიში. აღარ გინდა ხო ვარჯიში. ქართული მუღამი გაიგო ხო, იუმორის რაღაც. სანამ გავაგრძელოთ, მოდი რაღაცა ყავა ჩაი. არა, წყალს, ა წყალს. წყალი, წყალი მინდა მეც და აი ბუდუსა ჩვენ. მე ყავას დავლევ, კაი კარდენახის ყავა. ეგენაცვალე რა, კარდენახის ყავა არ ვიცი რა. შენ გიდა რომ ჩაგაზილო. რიო გრანდე რაღაცა შემოუტა. არა, ჩაგაზილო ბეჭებში. აი ეს ეგრეში. თან ჟესტიკულაციებით რომ ლაპარაკობს, მაგ დროს მინდება აი ესა რა. აი, მოდი ჩვენ მეგობრებს თხოვოთ რომ გამოიწერონ ჩვენი არხი და ალაიქონ ვიდეო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ხო, ლიმონიანი ჩაი. ასე რომ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და კომენტარიც ბევრია და მოდი ჩავხედოთ უცებ, რო არ დავკარგოთ კამერა, რა ჩასვა ნახეთო, კამერამ შეაგდო ესე იგი. ჯიგრები ხართ უწერე. როგორი გოლი შეაგდო? ფოფხანო და ჯიგრები ხართ, ბუდუ ჯიგრები ხართ, გაიხარეთ, პირიქით ჯიგრები ხართ, გაიხარეთ. ხვიჩარო კარში იდგა თუ გაუტანაო. აა, მაგდროს აღდგენა გქონდა ჩვენ
გაწელი თვარჯიშას ვაკეთებდით და ხუჩამ გადაწუდა რომ კარში ჩამდგარიყო და ვინც ვითამაშეთ ბულგარეთთან იმათ არ დაგვირთყავს მომენტში კარში ვინც ძირითადი ვარჯიშისაც კონდათ ხოლმე ისინი ვირთყავდნენ ვისე იქ ბულგარეთა რო შემოხვედრა იაშკამ გაუტანა ხოთაშო ხო იაშკა ისე იქ ბულგარეთა რო შემოხვედი აქ თბილისში ხო იქ ძალიან ცოტა დამარტო ვერ მიწდი კარგად მომენტია ის წაგარო შემოხები ხო იცი უყურებდიო რო ხურდებოდა და მაინც თვალებით რო იქით იყო დამიძახოს აი ეგ იგრძნობა ბუდურა არ გაქეფ ეხლა რაღაცა ტყუილ უბრალოდ გულწრფელად გეუნებით რომ აი ეგ იგრძნობოდა აი გიჟივით რომ აი გოლი რა და პირდაპირ წაკარზე წახო თან ეხა ამდენი ხალხი რომ მოსულია ბოლო წუთებია და ეგეთ გოლს გაიტან რა თქმა უნდა გინდა ფეგურთეს რომ ეგეთი გოლი გაიტანო სამწუხაროდ და ინგრესთან ეხა არ გამოგვივიდა მაგრამ მაკედონიასთან ისე აი ატმოსფეროზე რა სიტყვი ხა მე ანუ რაღაცა განსაკუთრებული ამბავი იყო სხვა იყო მაგარი იყო ჯე რო ჰიმნი რო დაიწყო მაგ დროს ჟურნალისტებმა და მიარა თელტანში რომ თელი სტადიონი ხეროდა ერთმაში და როცა უკვე რაღაც ახლბათო მომენტი იყო და ხალხი ყვიროდა მაგ დროს უფრო მეტი ის გეძლევა რა. ბუდვაი გაუკეთებელს გაგაკეთებს. კი. ეხლა ამ თამაშზე ეგრე არ მოხდა, იმიტომ რომ ბულგარეთს კარგად იცავდა თავს და. ხო, აქ ფერ კაცი გარდა. თუმცა მქონდა რაღაც მომენტები, რომელიც ვერ გამოვიყენეთ, თუმცა რა თქმა უნდა ხალხი და გუნდი ერთიანი უნდა იყოს და ყველა თამაშზე. აი მოდი განწყობა გვითხარი. თუნდაც ბულგარეთთან მაგალითად 100 კაცი რო იყო წამოსული. აბა ჯიგრები კომაგებო გენაცვალა ქუჩუმე რო ყოფილიყო შეიძლება 5-2 ვერ მოგვეგო მაგრამ მაგრამ ესეთი კარგი თამაში და დიდი ანგარიშ შეიძლება ვერ მოგვეგო. ხომ თვა ესეთ დღესასწაული როგორიც შედგა ეგეთი არ იქნებოდა. ამ დღესასწაულში აუცილებლად შედიოდა ეს გულშემატკივარ და ის ატმოსფერო რომელიც ჩვენამდეც მოდიოდა ვინც ტელეგრამი იყო. ხო ერთ ხელ მალულას გადაუხდი. ჯიგრები ხარ კომაგებო წამოვიდნენ ავტობუსით იმწორეს და არ გაჩერეულნ მართლა 90 წუთი. მოდი აი ბულგარეთთან სამზადის გვითხარი. ზოგადად განწყობა ძალიან ფრთხილად, აი როგორ ვიკუნეტდით თითებს ნერვიულობითან სულ ახლახანს ამხანაგურ შეხვედრაში მოგვიგეს. ხო, ძალიან დიდი ანგარიში დავმართეთ ამ თითებში და ხო, და აი ეს კონდა რომ აი კონდა ხინჯად ფეგურთელებსაც რა თქმა უნდა, ჩვენში ნერვიულობა შეიძლება, იმიტომ რომ თუ ინერვიულებ მე თამაშზე არ გამოგივა არაფერი. მე პირადად ამშვიდათ ვიყავი. რაღაც ჯერო და როგორს გავიტანდი მაგ თამაშში და ესეც მოხდა. აჰა. ხო, ანუ ნერვიულ თამაშს წინ თუ ინერვიულებ, ანუ როცა ახალგაზრდა ხარ და შეიძლება 20-21 წლის ხარ და არ გაქვს რამე თამაში და გამოცდილება, შეიძლება გქონდეს რაღაც დოზით ნერვიულობა, თუმცა უკვე ჩემ ასაკში 28 წლის ვარ, ბევრი თამაში მაქვს ნათამაშები, უკვე რაღაც ნერვიულობის ფონი აღარ არის. შეიძლება პირველ ორ თამაშში ნაკრებში იყო, იმიტომ რომ მაინც დიდი პასუხისგებლობა არის ნაკრებით თამაში, თუმცა ამ შეხვედრაში ბულგარეთთან ფიქრობ არა მარტო მე მთელი გუნდი ძალიან თავდაჯერებული და თავდაჯერებული იყო და ანგარიშეს მე მგონი აისახა ზუსტად. ბუდუ თან აი დაღეჭილი ყავდათ სანდო შესწავლილი რა. კარგად ყავდა შესწავლილი, ვიცოდით რა თქონა ზუსტი წერტილები. რო ვიცოდით რომ ძალიან მაღლა მოდიოდნენ მცველები და შეგვეძლო კონჩედევეზე ძალიან ბევრი სივრცე დარჩებოდა და შეგვეძლო გოლების გატანა ესეც მოხდა ძალიან კარგად იყო ვიდეოზე ნაჩვენები ყველაფერი როცა თეორიული ბუდუ რა მაინტერესებს იცი რო არა ვთქვათ პირველი თამაში ბულგარეთთან აი ვთქვათ ბულგარეთში გასვლით მატჩამდე რო ყოფილიყო ну როგორც ვიყავით გიბრალტარი, იგივე მაკედონია, მე გეუბნები უახლოეს პერიოდს და არა შვედეთთან მატჩებს, ხო იმის მერე იყო კიდე რაღაც. ბულგარეთი რო ყოფილიყო, სადღაც ბოლო გასვლით შეხვდა. როგორ ფიქრობ, ესე ორი თამაში რო გვეთამაშა ბულგარეთთან? ბატონო, ორი თამაში რო ამ 10 დღეში ორი თამაში არ გვეთამაშა? არა, ზოგადად გიბრალტარის მერე რო ბულგარეთთან არ გვეთამაშა. ხო, ანუ მაგაზე ამბობ, მუხტიროც. ანუ ჩემი აზრით რო არა, მუხზე არ ვარ. ზოგადად მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ბულგარეთის ნაკრები ზედმეტად როგორ იყო იცი არ გვაფასებდა კი არა კომენტარებში ჩანდა წურთმელის ხო რა გოლი არ უნდა გაუხო ხო და უნდა გაუშვა და ხუთი გაუშვა ხო და მაგას ეგ მაინტერესებს როგორ ხო ანუ ჩემი აზრით როც რომ მოგვიგეს ერთი წლის წინ 4-1 ეგონათ რომ ამა თუ გიგეთო ამათკაცო არ არის პრობლემაო მოუგეთ 5-2 და მე რე ნუ სახში იმახეთ როგორც გვეთამაშნენ შვენიერი ჩაჯდნენ ლიბი არ წაეგოთ ბიში ჟარგონისთვის არა ბოსუ აქ ჩვენ ხარ ბაიძე ხარ არა და სტუდიაში არა ხარ ხო ანუ ისე ჩანდა რომ შეეშინათ არ წაეგოთ მაგისტვის იყო ჩამოსულები მით უმეტეს ან 5-2-ის მე რო კიდე არ შერცხვენილიყვნენ და ისე არ დასულიყვნენ
ხოდა ანუ როგორც თქვი რომ ანუ ბულგარეთის მეორე უფროსად გიბრალტარის მეორე რო არ ყოფილიყო მაგათაზე ყოფილიყო მაკედონია კიდე გიბრალტარი და მეორე ბულგარეთი შეიძლება ისევე ესე თამაში არ ყოფილიყო რომ დაცვაში ჩანდარი ეს შესავლილიც არ უყავდით მე კი არ ვაკნინებ ჩვენ გამარჯვებას გადავარეთ გადავჯეგეთ რასაც ქვია მაგრამ ეგ ზოგადად ეგრეა ანუ და ხო და ჩვენ ეხლა უკვე ზოგადად ეგრე კი აბა და იმათ აი ზედმეტი ხელხელაობა აი აქ იყო ისე და უკვე მითუნე თან თუნდაც მაკედონიის მხრიდანაც კი მოვიგეთ რაღაც 5-2 მაგრამ აი ბულგარეთთან 3 დღის წინ მოვიგეთ 5-2 თუმცა მაკედონიის მეკარე იქეთ იმუქრებოდა როგორც არ გაუშვებო ისე მოვიგებთო იქეთ ცელებზე გვითხრესო ნელები ყავსო და მან უნდა ვაჯობოთო და პირიქით არა და პირიქით მადობრონელის ველები ყავდა და იქ ელმასმა გამაშები დაიწყვიტა დახია სტადიონზე გიჟდებოდა. აქ უკვე ბულგარეთი ჩამოვიდა ისე როგორც უნდა ჩამოსულიყო. ჩავ დაწეული და არ წავაგოთ, მოდი იქნებ თან იქნების. კი არა რომ არ წავალ. გამოვიდა ჩვენი კარისტი ფაქტიურად არც გამოუხედოთ, პირიქით ისეო დაიწოთ თავის თავი და რაო რაკაცია ბუდო ჯიგრებიო ჩვენა სამწუხაროდ ვერ შევაგდეთ მაგრამ სექტემბერში ამ დაწყებულ საქმეს რა თქმა უნდა ბოლომდე მივიყვანთ ძალიან კარგია და რას საკვირველია გადავფრინდით მაკედონიაში ორ ეგ იყო აი რა გითხრა რა ბუდო ედით აუგწერელი სიხარული იყო რა ცოტა კი ზედმეტად არ შემშინებია საწესი 20 წუთი და ეს პირველი ტაიმის მონაკვეთი. ვახ, მეთქი კიდე რამე აქვს. პირველ ტაიმში ერთი გოლი სამაში იყო. მეორე ტაიმში ერთი გოლი შევაგდეთ და წავიდეთ. ორი უპირატესობა ქონდათ. ჩვენ მაინც რაღაც ვერ ავიღეთ ფულს ვერ გავანკონტროლეთ. პირველ ტაიმში მე ვფიქრობდი რომ სადღაც მე 60 წუთზე მეთქი შემცვლის თქო. იმიტომ რომ მაინც რაღაც ვფიქრი შინაგან უძნობდი რომ არ წამივიდა ის თამაში, ნუ გუნდის ვერ თამაშობდა, მაგრამ ნუ პირველი შეთქმა ჩემ თავზე ვფიქრობ მაგას, რომ რაღაც არ წამივიდა, ვერ მივიღე რამოდენიმე ბურთი ორთაბძოლა ვერ მოვიგე და მეორე ტაიმში უფრო სხვა იმით გამოვიდა. ხო თან ზვერაუდით და ხო დავიჭირე მომენტი გავიტანე და მე ძალიან მაგარი ეგეც აუ რა кай პასი წამოვიდა. ხო ციტამაც ძალიან კარგი საგოლე გადაცემა მოცადა. ძალიან. მანდაც აი ბოსნიას თან გოლის არ იყოს, კარგად მოიშორე მსველი ხელი. აუ მაიკა გაგიცვალა ლამის თორე მოგზდა. მე გავუცვალე სხვა და თორე მეგობრები. რამე გითხრა ისე? მეგობრები ვართ და აჰა. ხო, ჩემი გუნდელი იყო ფეხერვაში. ორას მოგზდევდა ჩემი აი მუსლიმი ხო? ხო და ძალიან კარგი იყო ეგ და თან მანდაც ეთყობდე ხა კვეკესკირის კომენტარი უნახე და ძალიან მაგარი კომენტარი იყო და ვეთანხმები რიმაში რომ ეს ხო ისეთი რევანში ვერ იქნებოდა რა თქმა უნდა ასიმეთ მაგრამ ის კარგი იყო რომ ის სიბრაზეს ატარებდით რა რომ მაინც გვახსოვდა ეს მაგერ ხო და ეგ ჩვენ უფრო გვეთყობოდა ვიდრე იმან ხა იქ რომ რაღაც მოგებული გაქვს შენ ის მუხტი არ გაქვს რაც საქართველოს ჰქონდა აი ამ თამაში ბატონო ხო და მიროტა მოგვიკითხა რესპუბლიკურიდან იყურებთ ბუდუს პირადი მოკითხვაო ჩვენ მიროტას ვიროს მალე დავიბრუნდი მალე გამოჯამრთელდი მიროტა ჯან აგერ გურამი ხა შენ ადგილას არის და გამოდი და ააყენი აქიდან და დაჯექი შენ. სალამი ძმებს, ისე მაგარი იქნებოდა ჩვენი ძველი ლეგენდები, რომლებსაც არც მიეთ საქართველოს ნაკრების ფორმა, ეხლა რომ ჩავაცვათ, გამოვიდნენ სტადიონზე, ხალხი ტაშ დაუკრავდა, მაგარი იქნებოდა ერთ-ერთი კარგი საინტერესო რაღაცა რიტუალივით შემოგთავაზა ჩვენმა ერთ-ერთმა ამიგომ, ძალიან სასიამოვნო იქნებოდა მართლაც ის ლეგენდები, ვინც მადლობა ღმერთს ეს არიან. და ღმერთმა ჯამთელად მართლა დიდი ხანია ძოცოს, იმიტომ რომ ნელ-ნელა ის თაობა ხელიდან გვეცლება სამწუხაროდ და მართლა საოცარი ოქროს თაობის დინამოელები და ასე შემდეგ. აქ უარესი უნდა დაუმართოთ მაკედონიას. მეჭვიც არ მეპარება აქ. აუ აქ რა ატმოსფერო იქნება. რას ვამბობდი ის? ხოლმე აქ ეხლა ყავ არის. ატმოსფერო ესეთი იქნება 50 ალბათ ჩემ იმედი მაქვს და შემიძლია თუ გაიხსნება. ბულგარეთის ნაირ თამაში ვერ ითამაშებენ, იმიტომ რომ მოსაგები აქვს თუ უნდათ რომ რაღაცაზე წავიდნენ. არ ჩაჯდებიან, გაგვიხსნიან და ნუ ჩვენთან ჩემი აზრით გახსნილი თამაში ძალიან სახიფათოა და ბატონო, აი რა კარგია უკვე რომ ამას ვისმენთ რა. ხო და აი ამას ვამბობდი რა. ეხა უკვე ჩვენი თამაში არის ის, რასაც წავლობენ მეტოქეები და უფრო უნდა განვითარდეთ, იმიტომ რომ მათ ბევრად მეტი იციან ჩვენზე, ვიდრე პირობითად ბულგარეთმა იცოდა აი ამ თამაშის წინ, ხო? 5-2-ის წინ.
ისე გვიყურებდნენ რა ზემოდან და აი ბიჭო განცხადებაც არის განცხადება თბილისში უკვე რაღაცა კონსპექტები ჩამოვიდნენ და რაღაცები ისწავლეს და აიღეს ის გულა რა ცოტა გაუმართლათ მაგრამ ნუ ფაქტია წაიღეს სალო უშაქრომი და ერთი ყავა ხო გამოიწერეთ მეგობრებო ასევე არხი და ალაიქეთ ეს ვიდეო და ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი ისევ ბუდუსთან ისევ ნაკრების თემაზე რა თქმა უნდა და აი ესეთი კითხვა მექნებოდა აი შენი გადმოსახედიდან იმაზე ვილაპარაკეთ რომ ატმოსფერო მაგრად შეცვალა სანიელმა და ძალიან კარგია ეს ყველაფერი. აი რაღაცა X ამბავი მისცა სანიელმა ჩვენ ნაკრებს ისეთი რაც იქამდე არ ქონია არაზროს. აი რა ამას გამოვყოფთ ამ ტაქტიკას რომელიც მოარგო გუნდს ეს სამცველიანი ფიქრობ ძალიან გუნდს ძალიან კარგად მოიგო ეს ფეხბურთელებს ძალიან სწრაფად დაუღეთ ალღო. გონი ეგ დაიწყო ხო მე ვიყავ იმაში ჰოლანდიასთან დავიწყეთ მაგალითი თამაში პირველად ჰოლანდიასთან ვითამაშეთ შემდეგ მოყვა ამას ჩავარდა რა თქმა უნდა ფეგურში ხდება ჩავარდას მე აღმოსვლა მოყვება და გიხედავთ როგორი აღმოსვლაც გვაქვს ხო ამ ალღოს საღებას დრო დასჭირდა რა თქმა უნდა და უკვე რო კოსოვოსთან გასვლით შეხვედრის შემდეგ უკვე 9 თამაში არის არ დაგვიგია. შვენიერი შედეგი. ძალიან კარგი შედეგია და არა თან რა ვიგო ამ მას გამოვარჩევდი რა ამ ტაქტიკას ჩემი აზრით ჩემი ნაკრებისთვის ესე ვთქვათ იდეალური ტაქტიკა არის სამცველი თამაში. ხო, თავ დაცვა ვისწავლეთ ძალიან კარგად. ანუ არ ნიშნავს გოლი არ გამოვიდა. სამი ზოგადად როცა ხალხი მაგალითად ხედავს რომ სამცველი თამაშობს, ფიქრობენ რომ ძალიან დაცვითი ის არის. ტაქტიკა, თუმცა ეგრე არ არის, იმიტომ რომ ეს ორი ფლანგი როცა შეტევაში ვართ, ორივე ამოდის, შეიძლება ამოვიდეს, იმიტომ რომ სამ ცენტრო მცველის დატოება ძალიან თავისუფლად შეიძლება ერთ მაგალითად თავდასხმელთან არ თუნდაც ორი თავდასხმელი რო დარჩეს მოწინავე ეს გუნდისგან და უკვე 7 კაცით შეიძლება შეუტიო, იქ საყდენი ნახევარცვლსაც შეუძლია ცოტა ამოიციოს და შემი აზრით პირიქით ფიქრობ რომ შეტევაშიც უფრო მეტი შეგვიძლია ამ ტაქტიკით გავაკეთოთ და ну დაცვით დროს რა თქმა უნდა უკვე 5 კაცი რო ვიცავ და პლუს 2 საყდენი არა მარტო 2 საყდენი თავდასხმელსაც და ბევრჯერ გვიწევს ფაქტია ისა და ეს ყველაფერი ხარისხში ეს ფლანგებიც ხა ხომ მაგისცა რომ იქ რიცხობრივი ოპერაცია შექმნა როცა შეტევაში ხარ ხო ხა ამან უნდა მოურბინოს და იქ თქვა ხო ანუ როცა მაგალითად 3-5-2-ს თამაშობთ შეტევის დროს კვარა გადადის ფლანგზე მეურჩები შუაში და პირობითაც პრიზური გო დავითაშვილიც ათამაშობს, ეგეც ამოდის ზემოთ და ვართ სამი თავდასხმელი. იდეაში და ფლანგებიდან კიდე ორი ცველი, ნუ ვინბექი ესე ვთქვა, ეგეც გვემაგვეხმარი. და უკვე რა თქმა უნდა სარლენებიც. და ანუ აა ვერ ვიტყვი რომ ძალიან დაცვითი ტაქტიკა არის. პირიქით ძალიან დაბალანსებულია ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში არც ერთ შეხვედრაში ეს ბოლო რაც ჩავატარეთ, მაგას ვერავინ ვერ იტყვის. რო ჩვენ ვიყავით რაღაცა ანუ იყო მაგალითად ხო რანაირად კი ბატონო ვიყავით დაცვაში ვითამაშეთ მთელი მე მგონი თამაში 95 დაცვაში ვიყავით იგივე ალბანეთთანაც თუმცა ამ თამაშებში გამოჩნდა რომ ჩვენ არის დაცვითი ტაქტიკა და წინ რა თქმა უნდა გვაქვს შესაძლებლობა ყავშეთ ფეგურთელები რომ ძალიან ბევრი მომენტი შევქნათ აი რაც მოგვეწონა რა გააზრებული კომბინაციები დამუშავებული სტანდარტულები კონტრშეტევებიც კი იყო ყველაფერი გაწერილი, აი ეთყობა ხელის გულზე, ნამუშევარი და კონცეფცია რაზეც არის აგებული ეროვნული ნაკრების თამაში. მადლობა ყველას. ხო და აქ ხა ესეც სტერეოტიპია, სამიცველი და დაცვითი არ არის ეგრე. ამითაც თამაშობ შემტევ ფეხბურთს და პირობითად 4-2-3-1-თაც ან ნებისმიერ სხვა სქემთან, ეგ სტერეოტიპული შეხედულებაა უფრო ვიდრე ახლოს რაღაცა რეალობასთან. ბუდუპეშტიო ხო? აი წამოვიდა რა კარგია. გამოვიწეროთ ამიგოებო კრისტალ სპორტის YouTube არხი, დავალაიქოთ ვიდეო, ვიმეგობროთ, ვიყოთ ერთად და ვისაუბროთ აი ეს კარგ ხალხთან ერთად ქართულ ფეხბურთზე, იმიტომ რომ ყოველთვის ამის შანსი არ მოგვეცემა, ეხლა ბუდუ აგერ ისვენებს ჩამოვიდა ჩვენთან არის და მე ჩართვები შევაწუხებთ ხოლმე, როცა მოიცლის ჯიგარი ხარ იქნება. გურა ყავა გაკეთდებოდა, გეხვეწები. მე ეს აკეთებს. ერთო! ბუდუ გოლი, კი ბატონო, ბუდუ გოლი. ბუდუგოლი და ბოდი ჩვენი სულაშოვეს უნგრეთში იმღერიან მაქსიმეს. ეს ბოლბოლს გავაკეთოთ თავის ხელის მოწერით და ამბებით. თუმცა აი ჰა ვაჩვენოთ ამაში. აა რა ვაჩვენოთ ხო ახალი ისა გვაქვს. აგერ დღეს ჩაუყარეთ საფუძველი. აგერ ჩვენ გადაცემას ამ რა ქვია ამშვენებს გაზეთა დელოსპორტი და ბევრი გაზეთები და აგერ საგოლე გადაცემის
გაზეთის სტილის ესეთი სურათებია, პოსტერები და დღეს დაამშვენებს ბუდუ, ერთ ჩვენ დაგვიტოვებს, ერთ სასაკურველია გავატანთ, გრაციას ვიტალ და ესე. კარგია, ჯიგრები ხართ. იმონი ბერმა არის ის და ეს არის კორეული გულს ნიშნავს რა. ხო, აი გითხრათ. აი ფეგურტელები ხო რაღაც ესე აკეთებენ და ცოტა ბანალური გახდა და ესე მეგობარმა მასწავლა თან და ესე გავა. ასე რომ ამასაც დაწერ. კორეულად ნიშნავს გულს. კარგი, როგორ? ესე აი როგორ იქნება ხითების რა, ხო ეს. ა ორიგინალური. და რაღაც ცოტა გავს, ხო, აი ცოტა მომგვარება უნდა და. აი შენ. ანუ გული თუ მოისმინე. ვიცი. აი, ვიცი, გაიგო, ეხლა და კორეულად. კორეულად. კორეული, აი, იაპონური ვიცი. აი, ჩო, ეხლა ის როგორია? აი, გეტყვიდენ რა ბიზნესი და თავგური თავის მარცხება. ბუდუ დაბრუნდი ტორპედოშივა, აი, ქუთაისის ტორპედოს ფანებს. ტორპედოს ბევრი ფანები წერენ, რომ დაგვიბრუნდიო, გვჭირდებიო, თუმცა ისე ჯერ გეგმებში არ მაქვს, მაგრამ შემდეგ ამოდინმე სანამ ეხლა ნაკრების თემას გავაკეთებ ჯერ რაიცი და რაზე ფიქრობ და 5 წლის მე რა იქნება მაგრამ ზოგადად აი როგორ წარმოგიდგენია კარიერის ბოლო წლები თო ალბათ ქუთაისის ტორპედოში დავამთავრებდი კარიერას იმიტომ რომ აი ჩობლიური კლუბია იქ დავიწყე ვარჯიში და ასე რომ თქვა საფეხბურთო ამბანის სწავლა და რა თქმა უნდა მქონდა რა თქმა უნდა კარგი 7 წლებიც მქონდა ტორპედოში როცა პირველად ვითამაშე მე ეხა ის ბოლოს როცა შეხეტიანთან ერთად ვიყავი ძალიან კარგი პერიოდი მქონდა და რა თქმა უნდა როგორც ყველა ფეხბურთელს ალბათ თავის მშობლიურ კლუბში და თავის ქალაქის გუნდში სურსო კარიერა დაასრულო დააგროვებ კიდე უფრო მეტ გამოცდილებას ივლი ევროპაში კარგი თავგადასავლები დაბრუნდები დარწმუნებული ვარ და სანამ ნაკრებზე გავაგზელებთ ბუდუ ჩხეტიანი ახსენე კახა ჩხეტიანი ოქროს ადამიანი აქედან დიდი სიყვარული ჩვენგან და ჩხეტიანის დაბრუნებაზეც გვითხარი ორი სიტყვით ფაქტია რომ ჩემი აზრით ტორპედო და ჩხეტიანი არ უნდა დაშორდნენ არასდროს იმიტომ რომ ხო ის ძალიან კარგი წლები როცა 5 ტიტული მოიგეს ჩხეტიანის დროს იყო შემდეგ ჩხეტო წავიდა და გასავარძონაში იყო გუნდი და ერთმანეთისთვის ჩემი აზრით ძალიან ბევრს ნიშნავს ორივე როგორც კლუბი და ისე ჩხეტო და ჩემი აზრით ერთმანეთის გარეშე წარმოუდგენელია. აი მხოლოდ სიყვარული. ბოდიში სადაც აი ქუთაისში ეგამბავი განსაკუთრებულად არა გუდუმრად ცილაპარაკა თუნდაც იქ იციან იმის დაფასება რაზეც ისაუბრა ხო ჩასულა და იქ მინდა თამაში და იქ დაიწყე ამას ძალიან მაგარი. რა არის აი ჩხეტიანის კახა ჩხეტიანის თავარი თან კარგად იცნობ შენ ასე ვთქვათ წარმატების რეცეპტი ქუთაისში. ან ძალიან უყვარს ფეგურთი. ანუ 24 საათი როცა წვნელი იყო ჩემი პერიოდი, ჩემი წვნელობა, ჩემი ტორპედოში თამაშის დროს სულ ბაზაზე იყო და სულ ახალ რაღაცებს უყურებდა, ვიდეოებს, ტაქტიკებს, წვნელებსაც არ უშვებდა სახში. ესე რომ ვთქვათ, ანუ 24 საათი იქ იყვნენ და რაღაც ვარჯიშებს იგონებდნენ ახალს ერთ და იგივე არ ყოფილიყო და ანუ მთლიანად ფეგურჩი არის ჩართული და უყვარს თან ქუთაის ტორპედო ძალიან უყვარს, ეტყობა კიდეც, იმიტომ რომ ფაქტია. ძალიან ესე ვიტყვი, ძალიან ცუდად მოხდა მათი დაშორება აქამდე სანამ დაბრუნებულა, მაგრამ როცა შეთავაზესო დაბრუნდიო, ადგა და ისევ დაბრუნდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ქუთაის ტორპედო ძალიან უყვარს და სიყვარულით აკეთებს ამ ყველაფერს და შედეგით სახეზე ორი თამაში თამაშეს დაბრუნების შემდეგ ორივე მოიგეს და ჩემი აზრით ქუთაის ტორპედოს დააბრუნებს იმ სიმაღლეზე სადაც უნდა იყოს. ხო ერთი კაცი არ მეგულება ვინც სუდათ იყოს განწყობილი კახა ჩხეტიანის მიმართ პირიქით აი ყველა სუყარს ხა. კი გულშემატკივრებსაც აი ეგრე წოდეულ ჯუნგლებსაც კი მქონდათ მოთხოვნა რომ დააბრუნებ ჩხეტიანი და შეუსრულეს მათ ეს თხოვნა და კი ხედავთ რომ წარმატებით მოხდა დაბრუნება. ყველა თამაში რა თქმა უნდა ვერ მოიგეს ფეგურთია და იქნება რა თქმა უნდა წარმატებული თამაშები თუმცა ფიქრობ რომ წარმატება ეს შეიძლება ამ წელსვე ვერ მოხდეს წარმატება მაგრამ თუ დროს მიცემე რაც მქონდა მანამდე რამოდენიმე წლის წინ და მოიგო ტიტულები თუ მიცემე ისე დროს და იქნება ეს ფინანსები რაც აქვს ახლა აქვს ტორპედოს ფიქრობ რომ ისე ტიტულებისთვის რა თქმა უნდა იბრძოლებს ქუთაის ტორპედო ხო ახლა უცებრო გუნდი არ კეთდება ეს ყველამ კარგად უნდა იცოდეს ვისაც ეს მის ფეხბურთი და პრეტენზია აქვს რომ ეს მოდეს 3 თვე და 4 თვე გუნდის ასაშენებლად რა აი და აი უცებდა რაღაცა და ახალ ამბებზე ლაპარაკობ და ჭიაბრიშვილის დებიუტია დინამო თბილისში და მასაც წარმატებები უსურვებს რასაკურველია ახლა მიდის ჩვენი მეგობარი რჩება 1-0-ია გვებენ გაგრას კამარამ შეაგდო და კარგი გოლი შეაგდო ნახოთ მერე ერთად
და მეორე ტაიმში სადღაც 10-ის ნახევრისთვის ჩვენ ჩაგურთვება ირაკლი გოგვაძე, რომელიც იქ არის სტადიონზე და გვეტყვის როგორი გოლი შეაგდო კამარამ და ზოგადად რა ხდება დინამო არენაზე იმ კარგ თამაში. კი ბატონო. გაგრა წელს არ არის ესეთი ხელწამოსაგრავი და მარტივად. ხო, კარგად დაიწყეს სამარცხავის, ცოტა ხა აქ ჩავარდნენ, მაგრამ როგორც ვახსენე ფეხბურთში არის აღმოსვლა ჩავარდნენ და შემდეგ დაიწყალტო ფოთულდაც. აღმოსვლა და აღარნა იყოს ეს ჩავარდნა სეზონის განმავლობაში. წყალტუბოც რა კარგია. წყალტუბოც კი ძალიან კარგად თამაშობს. და რა კარგი გეგმები აქვს თან. წყალტუბო დღეს არის გორის ძილასთან თუ არ ვცდები 9-ზე იწყება. ხო, 9-ზე იწყება, ის ან ჩვენ ვაშუქებთ ხოლმე შეძლების დაგვარად, თუ სიგნალის პრობლემა არ არის, ვაჩვენებთ ხოლმე ამ თამაშს და ძალიან ძალიან კარგი რეპორტაჟებიც მომიშმენია ეროვნული ლიგის. ვა, დიდი მადლობა. ეგე ლიგასაც უყურებ უგრეთიდან. როცა დრო მაქვს, თუ ბავშვი ძინავს და მაგდროს გადის თამაში. არა, თან ეხა ბავშვი ძინავს და მაგა ხმასა უწევ. არა, ნა, ურთას მენეში არ გაერიდო. ისე აი აქ თამაშობდი რამდენიმე წლის წინ. დონეს აი რო იმატებს შენი აზრით სა. მე ხა რო არ ვითამაშო, რო არ ვთამაშობ, ვერ ვიტყოდი, მაგრამ როგორც აი თვალით, რასაც თვალით ჩემი აზრით კი, იმიტომ რომ ხალხმაც დაიწყო უკვე სიარული და ეგ ძალიან ბევრს ნიშნავს. ბათუმში ხედავთ რომ დღესასწაულებია ხოლმე. ისება ძალიან ყოველთვის ვიძახთ რომ გულშემატკივარ შეუძლია რომ ტემპი თამაშის ტემპი განსაზღვროს. გამოყოფ იმას რომ ანუ ყოველთვის ვამბობდი რომ ანუ ძალიან ბევრი ჯარიმა არის ეროვნულ ლიგაში, იმიტომ რომ თითქმის ყველა შეხებაზე სასტუენი ისმის და ეგ ძალიან ცუდი არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ როცა ეხა მაგალითად უცება აღარ მოემატა ტემპი ჩასტუენი წამოწובה ფეგურთელი 1.5 წუთი და ვსო ის ტემპი რაც იყო იმ ვეღარ დაიჭირა ხო და ეგ ძალიან ცუდია რომ აი ამდენი ჯარიმაა და თუ ნაკლები ჯარიმა იქნება ტემპი რა თქმა უნდა უფრო რანაც ნაკლებად გაჩერდება თამაში მით უფრო მაღალი ტემპი იქნება პრემიერ ლიგაში რატო არის ყველაზე დიდი ტემპი იმიტომ რომ ჩეხავ რა ჩერანო ხო ეს მანა ჯარიმებს არ დებენა ხო დაი ხა ტემპს აი ბოლო წლებში ნოდა სერიაშიც წამოვიდა ეგ ამბავი ბევრი მსაჯია ვინც არ დებს ჯარიმას თუ აშკარად გასაჩერებელი ამბავი არა პირობითად წავაქციე ბუდუ და ბურთი მაინც მისიანს აქვს არ ვაჩერებთ ამას და აი ხა პაუზებზე ისაუბრე და ვიდეო რეფერის დამოკიდებულება შეიძლება ვიდეო აი უმრეში ხა მაგალითად არის ვიდეო რეფერი და ანუ რო ვთქვა რომ რაღაც ტემპზე ძალიან მოქმედებს არა იმიტომ იქაც თითქმის ყველა მომენტს ნუ რაც ახიფა თუ არის საჯარიმოში მომხდარი რა თქმა უნდა ამოწმებენ. თუმცა ძალიან სწრაფად ხდება ამ ყველაფრის გადამოწმება და ტემპზე არ მოქმედებს, იმიტომ რომ თუ სანახავე არის საჯი მიდის და ნახულობს, ნუ მაგ დროს იკარგება დრო, მაგრამ შემდეგ ამატებენ, რა თქმა უნდა, ამ დროს პირველ ტაიმში და მეორე ტაიმში და თუ არ არის საკამათო და რაღაც არ უნდა ნახოს, კურში ეუბნებიან რომ გავაგრძელოთ თამაში და გრძელდება თამაში და ამიტომ ამის გამო ვფიქრობ რომ არ არის არ კარგავს იმას ტემპს და რაღაც დრო არის გარკვეულად. აი ჩვენ ფიქრებში ხვეწევთ. თან ხვეწამენ, კი რა თქმა უნდა. თავიდან მაგალითად იყო ძალიან დიდი პაუზები და უყურებდნენ 1 საათი და ხაზავდნენ და ხო ძალიან ბევრი დრო ხარჯებდნენ. ზოგი ჩემპიონატი პორტუგალია მაგალითად, სადაც რაღაც ვიდეო რეფერის პაუზა რო დგება 3-4 წუთი ვერაფერს ვერ არკვევენ. მაგრამ ანუ იგივე იტალიაში, იგივე ინგლისში სწრაფად ხდება ყველაფერი. აი თუნდაც ხა ყვარას მომენტი ავიღოთ ბულგარეთთან პირველ წუთებს. იქ ეხა თვითონ ნახეს იქ ჯიხურში ამას უთხრეს რომ გააგრძელე, გააგრძელა აფერი დრო არ დაკარგულა, პაუზაც კი არ ყოფილა საერთოდ. ჩემი აზრით ანუ გვინდოდა რომ პენალტი ყოფილიყო, მაგრამ ის წაიქცა ის ანუ ინერციით წაიქცა, ანუ დაუსრიელდა ფეხი და ისე მოხდა რომ ანუ განზრახდა რაღაც არ უთამაშია და ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება მიიღო საჯარო 11 მეტრიანი არ დანიშნა. სამწუხაროდ ზუსტად იგივე თქვით ჩვენს წინა გადაცემაში. ეგრე იყო. ეგეთი და მეც ვნახე შემდეგ იმ მომენტში ვიზახტი რომ აუ პენალტი უნდა ყოფილიყო. იმ სტადიონზე მე მეორე გადავახვიე და ო რა პენალტი არ დაგვია. ხა იქ ამ არა მე როცა თამაშს მე ყოველთვის უყურებ ხოლმე თამაშემ თამაშებს, როცა უყურეთ ან მაინტერესებს ეგ მომენტი გამეორებით, როცა ვნახე ანუ იმას დაუცრიალდა და ისე მოხდა რომ უბრალოდ ამ კერდით შეეჯახა და არისო ის რაღაც რომ ანუ მის ყარა შეჩერებისთვის გაკეთებული მოძრაობა არ ყოფილა. თუმცა მეორე თემა, ეხა ისეც ვერ ვიტყვით რომ საერთოდ არისო პენალტი. არა ხო, თუ დადებდა შეიძლება, ანუ არც მაგაზე არ ეტყოდა არავინ. თუ დადებდა, არავინ ეტყოდა რომ რატო დადე და არ დადო და მე მგონი უფრო სამართლიანი იყო რომ არ დადო. ხო, ვიღაცა იტყოდა რომ ვიღაც თუ შეგიგითხება რატო დადეო, ნუ არგუმენტი ქონდა რომ კონტაქტი იყო, მაგით დადო. ხო, თან იმდენჯერ არ დაუდიათ ჩვენ კარში. აი ხო და მაგაზე. ჩვენ სასარგებლოთ.
უფრო სწორედ და იმდენი ბრმა დაუდიათ და ტყუილი 11-მეტრიანი ერთი აგერ მაგას ვწერენ ზუსტად ეგრე ნეიმართანაც ხო დაუსრეალ და პესეჟის ფეხბურთელს და მაგაზე ალაპარაკი ხო ეხა აქ საჯის გადასაწყვეტი იყო თავიდან ბოლომდე დადებდა არ დადებდა ერთიც შეიძლება და მართალი ყოფილიყო და მეორეც ანუ არგუმენტი აქეთაც არის იქითაც პირობითად ის რომ იმ ცოლს ინერციით დაუსრეალ და ეს ხო ჩვენი პრობლემა არ არის კვარაცხელია მიდიოდა გარღვევაზე ქონდა ბურთი ამწოვებდა იმის მიზეზით თუმცა არის ეს მომენტი მაგ მიმართულებით არის პენალტი მაგრამ მეორე მხრივ იმდენად პატარა პენალტი იყო იქიდანაც ხო ხა წაიქცა და დაეჯახა ხო არის ეს მომენტი რომ რო არ დასრიალებოდა ფეხი და შეძუ არ დაედო წარწაქცეულიყო ანუ პირისახით დახვდებოდა ხო კვარას იმიტომ მაგ მომენტში გაწია გვერდზე და ამას ჩაუსრიალდა და შეიძლება მაგ მომენტში ანუ რო არ დასრიალებოდა ფეხი ის ბურთი ძველს ამოერტყა ფეხი და გადაეგდო შორს ჩემი ჯილა თავდამსხმელი ყავთ სტუმრატო აგერ აიხა ბუდუს მოკითხვა დიდი პატივისცემით გაიხარე გაიხარე ამიგო დიდი მადლობა ხო ანუ მანდვარც ჩვენც აი გიგი ზავრადაშვილი გწერს მანდვარც ჩვენც რო ეგეთი პენალტი ბევრი დანიშნულა ბევრი არ დანიშნულა და ანუ ესე ცალსახად რო იყო და არ იყო არ არის ხო არა თუ დადებდა დადებდა და არავინ ეტყო და რატო დადეო და არ დადო და ანუ ეხა ბულგარეთის მხრიდანაც ვილაპარაკოთ ხო წარმოვიდგინოთ თავი მათ ადგილას კი ხო ჩემზემედად რეალურად ეხლა ვთქვათ რომ არის ფეგუთელზემედად ის უნდოდა რომ დადებული პენალტი თუმცა თუ ვიქნებით სამართლიანები და ვადიოსნოდ ვილაპარაკებთ რო არ დადო ანუ ან ვერ მოთხო რა რატო არ დადეო ეხა თუმცა თუ დადებდა მაგალითად რო არიყო ვიდრე ხო ჩემი აზრითაც უფრო არიყოზე ხარეს ვარ მოკლედ აი ეხლა ერთი გოლი შეგვეგდო აი მე ის რა იყო თავი თქვი. გოლო შეეგდო, ან გოლო შეეგდო, ეგ პენალტი აღარ არის, აღარ გააცხადა. კაცულს არ გააცხენდებოდა, შეიძლება იმდენი მომენტი ქონოდა კიდე ეს თავი. თუმცა ისიც რო ვთქვათ, არც ისე ბევრს ახსოვს და ამაზე არ ვაპელირებთ, რომ რატო არ დაგვიდო, ეგეც ნიშნავს იმას, რომ ესეთი აშკარაა. ხო, ბევრი ფიქრობს, რომ არ მოგთ არ უნდა დაენიშნა. ხო. იბატონო. იბატონო, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ნაკრებზეც, მათთვის მათ გასაგონათ ვამბობ, ვინც ახლა შემოგვიერთით. შეგიძლიათ გადაახვიოთ, ნახოთ ამიგოებო, უბრალოდ ახლა კიდე მინდა ერთი თემა გავაგრძელოთ. როგორც სათაურში გვიწერია რა შეცვალა თავარი სანიულმა ეროვნულ ნაკრებში. აი არ გთხოვრო ერთი სიტყვით, თქვა, იმიტომ რომ ძალიან რთულია, ძალიან ბევრი სამუშაო ჩაატარა ამ კაცმა. თავისი ექსპერიმენტებით, ყველაფრით იყო შეტევა მასზე. ერთ-ერთი ჩვენ ვიყავით შეტევა არ განხორციელებია სანიულზე. გაბრაზებული გულის ტკივილი ვთქვით აკეთებში, რომ სამწუხაროა და რაღაც თორე შეურაცხყოფები ჩვენგან შორს. უბრალოდ ჩვენი აზრი გამოთქვით. აი რა შეცვალა თავარი რა არის? ვილსანიულმა ნაკრებში. Ну, როგორც აღნიშნეთ, პირველ რიგში ფსიქოლოგიურად ძალიან კარგად იმოქმედა, ანუ თვითონ ნაკრებზე და ფეხბურთელებზე, ის ატმოსფერო რაც არის ნაკრებში, ჩემი აზრით, მისი დამსახურება, ანუ რა თქმა უნდა, ბიჭებიც ხელს უწყობს ამას, უწყობთ და მისი დამსახურება, როგორც ახსენე, ექსპერიმენტები იყო და ბევრი ზამბერული ფეხბურთელი ნახა და თითქმის ყველას მისცა შანსი თუ ვინმესთვის თუ უნდა მიეცა შანსი. აი ნიშნავს იმას, რომ ფეხბურთელები ყველა მოტივირებულია. ასევე ანუ მოტივირებული იმისთვის, რომ ნაკრებში მოხვდეს, თუნდაც ეროვნულ ლიგაში და თუნდაც უცხოეთში მოთამაშე ფეხბურთელი. გაზარდა კონკურენცია გუნდში, იმიტომ რომ ამ ოთხ თამაშში კი ბევრი ფეხბურთელი ვიყავით, 29 ფეხბურთელი იყო გამოძახებული, თუმცა ისე რომ ვთქვათ, თითქმის ორი იყო შემადგენლობა იყო თანაბარი. ეგ ძალიან ბევრს ნიშნავს, ანუ მისი დამსახურებაა, რომ ფეხბურთელს იძახებს იმ მომენტში, როცა არის ფორმაში. და სამართლიანობა არის უკვე ნაკრებში, ესე რომ ვთქვათ, როგორც თვითონ თქვა, რომ მის გადაწყვეტილებები სამართლიანი უნდა იყოს. და ეს ყველაფერმა, რა თქმა უნდა, იქონია გავლენა იმაზე, რომ ნაკრები უკვე ეს ბოლო პერიოდია ძალიან წარმატებულად ასპარეზობს. ვიცი რა მაინტერესებს, აი წაგებული თამაშის შემდეგ რაც ყოფილა აქამდე და იმედი აღარ იქნება, სურვილი გვაქვს გასაკვირველო სულ მოვიგოთ. წაგებული თამაშის შემდეგ სანიულის განწყობა თვითონ ადამიანი აი ნატურა, აი ამ ფრანგი კარგი კაცის აი როგორია თვითონ მიდგოსი სანამ ბოდიში სანამ გადავალთ აი კარგი ჩართვა რა სანიელმა რა შეცვალა და ის რომ ყველა მოთამაშე მიცის რას და რატომ აკეთებს ესეთი ორგანიზებული გუნდი ბოლო წლებში აი ეგ ნუ ახსენე კიდე თო ტაქტიკის გამო არის ეგ რომ ფეხბურთელმა ყველა ფეხბურთელმა იცის ან იმოზრდა სათამაშო დისციპლინა ხო სათამაშო დისციპლინა ხო და აი ის თემა რაზეც ვისაუბრებ ხო ნუ რა თქმა უნდა როგორც ყველა
განიცდის და ძალიან ისეა, თუმცა ყოველთვის, ანუ სიმართლე გითხრათ, არ ყოფილა ისეთი მომენტი, რომ დაანუ წაგებულ თამაშის შემდეგ ბევრი ესაუბროს იმ წაგებულ თამაშზე, რა თქმა უნდა, წაგებულ თამაშით იზრდები ფეხბურთელი, ყველა თამაშით იზრდები ფეხბურთელი და ცდილობს რაღაც პატარა ვიდეო განახოს შეცდომების, რაც იმ თამაშზე დაუშვა, რომ შემდეგ ზე გამოასწორო და აღარ მოხდეს ის იგივე შეცდომების დაშვება და ჩემი აზრით ამ მხრივაც ძალიან კარგად მუშაობს სამწვრთნელო სტაფი, რომ ანუ ფეხბურთელი როცა თეორია არის, ესე ვთქვათ, ხანდახან მოსაპაზრებელი არის, როცა ძალიან ბევრი თეორია, დიდი თეორიაა და სანიულის ნაკრებშიც არ არის ეგ პრობლემა, რომ რაღაც ყოველდღე თეორია იყოს, არის თეორიები, 5-წუთიანი, 7-წუთიანი, 8-წუთიანი ვიდეოები, რაც ჩემი აზრით საკმარისია, რომ შეხედო გუნდს, გაიგო რა არის მათი სუსტი მხარეები, ძლიერი მხარეები და ასევე ჩვენი თამაშის რა დაუშვით შეცდომა წინა თამაშზე და რა გვაქვს გამოსასწორებელი და რა იყო კარგი, რომ ისევ იგივე გავაკეთოთ. და რა კარგად არის სანიოლის ეს მეთოდები მორგებული ფეხბურთელებზე, ხაი რატო გაუსვა ხაზი იმას, რომ 5-წუთია თეორია. ანუ ამით ფეხბურთელი ხო არ უნდა გადაღალო, თვითონაც მოუყვები 2 საათი რაღაცას, მე ერთი დღე ამაზობა იფიქრო. თვითონაც ეტყობა, რომ იყო ფეხბურთელი და იცის ეს მუღამები რა, საფეხბურთო მუღამები. თან ახალგაზრდა კაცია. ხო რა. სულ ახლო წარსულში იყო ეს ფეხბურთელი და მოყვება ის რა. კი. არ არის თან როგორც ბევრი გვინახავს შორს, ანუ გულისხმობ ევროპაში ტელევიზიიდან გაბოროტებული ტიპი, ხო იცი, არ შემდგარი კარგი ფეხბურთელი რო არ ხარ, არ შემდგარი რო არ გითამაშია ფუტბოლი და ამ ყველაფერს, ამ ბოღმას და ყველაფერს შენ შეცდომებს რო სხვასაბრალი. მე არ მახსოვ სანიოლს პრესკონფერენციაზე გადმოებრალებინოს ვინმესთვის. მისი პრესკონფერენციები კიდე ცალკე სახეობაა, თამამად შეიძლება ითქვას რა. ვერ ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ წაგებულ თამაშს თავის თავზე იღებს და არავრალებს ვინმე ფეხბურთელს და რაღაც და ეგეც უკვე მეორე ფეხბურთელის რო ხედავს მაგას, რომ წელი ამას აკეთებს, მეორე უკვე შენ სათქო უნდა გინდება რომ დაანახო წელს, რომ მისთვის ყველაფერს გააკეთებ, რომ იგივე რაღაც არა იყოს თავისი დროც არ არის თქვა მისი დანაშაული, რომ თავის თავზე აიღოს. აი ეგა ძალიან კარგი თვისება რა. თვითონაც ანუ როგორც აღვნიშნე, ფსიქოლოგიურად ძალიან მყარი ტიპია, თქო ისიც მეტყურებს, რომ იმ ჩავარდნის შემდეგ, რაც ქონდა წაგებების სერია ნაკრებს, არ გატყდა. აჰა. და პირიქით ძალიან ისე იყო რა. არ ვიყავ იმ პერიოდში ნაკრებში, თუმცა ეთყობოდა, რომ ძალიან ისე იყო, თვითდაჯერებული იყო და იცოდა თუ რა უნდა გაეკეთები ამ მომავალი თვეების განმავლობაში და გიხედავთ რომ ქონია გახსენება, თქვათ ან ვარჯიშზე ან თეორიის დროს თქვენთან საუბრისას საწურთმელ ბაზარზე, ან თუნდაც მსოფლიო ჩემპიონატის რომელიმე თავისი მონაწილეობით საფრანგეთის ნაკრების თამაშის ან მიუნხენის ბაიერნის რომელიმე ცნობილი ეპიზოდი გაეხსენებინოს ეთქვამს. Ну, ერთხელ ხუმრობი თქვა, რომ ის ფინალიო იყო იტალია და ზიდანმა რო თავი ჩაარტყა, მოკლა მინდო თამაში მე ზიდანისო. ძალიან დიდი ხანი არ ვლაპარაკობდით ერთმანეთს და მე ცოლმა მომთხოვა რაღაც რაღაც ქორწილი ჰქონდა თუ რაღაც, რომ დაპადიჟეო და მაგ დროსო შევრიგდითო რა. ხო, ისე ძალიან დიდი ხანი არ ვლაპარაკებდით ზიდანს. ეგეც ახლა როგორ მნიშვნელოვანი რაღაცაა, ხო, ახლა ამ ხელ ფეხბურთი აქვს ნათამაშები და პირობითად ახლა რაღაც ავტორიტეტის მოსაპოვებლად მოყვები ჩემ კარიერას, რომ ბაიერნში კანთან ეს ქენი იქ ის ქენი. ხო, თავის სიმართლეობით თავის კარიერაზე არ არა. აქ ტრაბახი და ყელყელაობა არაფერ შუაშია, კაცო, მე ვარ ასვამბობ. ხო და არ ახსოვს მაგას ხალს, მანდარი მთავარი. მთავარი რატოა,то რაღაც მომენტში ხა აი გენიალურ რეჟისორთან მუშაობ სიტყვაზე და ნამუშევარი აქვს დენიროსთან რა. და რო გაიხსენოს, რომ იცი რა, აი აქ დენირომ ეს რაღაცა იუმორშიც ცოტა სამაგალითოდ აი ლიტერატურულად თუნდაც მე გეუბნები, რომ აი კლას საკლასო საგანმანათლებლო ეპიზოდივით მოგაწოდოს. რა არის ისე მნიშვნელოვანი? მე მესმის შენ რას სამბო. თორე ის კი ამ კანს და ხო და ამ კანს ეს ყველაფერი რაც დენიროზე უნდა უთხრას პირობითად ან კანზე საქმით გადმო აქვს, ან პრაქტიკაში გადმო აქვს, რომ აი ეს ესე ხდება თიმო აქვს. იბატონო, გადმოიტანოს, მაგრამ ის რომ მე კანის ავტორიტეტს ვეფარები და ის ისე შვებოდა და შენს აი მაგალითი იყოს, არა, სხვა რამე სხვა. სხვანაირად მოაქვს ფეხბურთელს. სხვა რამე სხვა, როცა იყო თამაშის წინა თეორიები, როცა უკვე შემადგენლობას გვეუბნებოდა და თუ რა უნდა გავუკეთებია თამაშზე, ყოველთვის იძახდა პირველი, რომ არ გვაინტერესებს სხვა მოწინააღმდეგე რას თამაშებს, თავარია ჩვენი საქმე გავაკეთოთ, დისციპლინებული ვიყოთ მოედანზე, ჩვენი რასაც გაძლევთ თავი შევასრულოთ
და ვინ იქნება ჩვენს მეორე მხარეს, ვინ რომელი მოწინავე იქნება ჩვენთვის არ იქნება. აი კიდევ ერთი დასტური აქ საბამრო გვითხრა ლობჟანიძემ და ბიჭებმა რომ ჩვენთვისო მოიხსნა ავტორიტეტიო რა. ანუ გადით ნებისმიერ. ხო ანუ ეგეც ანუ ხო მაგის თქმაც მინდოდა რომ ეგ ესე ვთქვა რომ აი დამარცხებულის მენტალიტეტი გაგვიქრო. იმიტომ რომ ყოველთვის გეუბნება რომ შეგვილია ყველა ნაკრებთან ვითამაშოთ ფეგურთი, რაც გამოჩნდა თუნდაც შვედეთთან გასვლაზე, როცა პირველი თამაშები იყო მის ხელმძღვანელობით ესპანეთთან, აქაც სახში დავმარცხეთ ნატალია ბოლოცუსე, თუმცა ვფიქრობ რომ ძალიან კარგი თამაში ვაჩვენეთ მაშინ ნაკრებმა და ხო ეგეც გაქრა ჩემი აზრით ნაკრებში რომ აი რაღაც ვთქვათ ვწვევით იტალიას და უკვე გასახთეში ვფიქრობ რომ წავაგი აი ეგ აღარ არის უკვე ნაკრებში და არც უნდა ყოფილიყო არასდროს და პირიქით ყველა ნაკრებთან შეგვიძლია აგერ მაკედონიაც ნახეთ რომ ევროპის ჩემპიონი იტალია შენთვის საწუხაროდ დატოვა ევრო მუნდიალის ხო მის მსოფლიოს გარეშე დატოვა ანუ ეგეთ პატარა გუნდებსაც რა თქმა უნდა თუ სწორად თამაშები და ჩვენ დავდაჯერებული იქნები შენ თავში რომ შეგილია მოუგო თუ ავზემო ზალა არ არის ხა 10 თავით მაგარია შენზე რაცა უნდა მოიტომ შეიძლება ვერ მოუგო მაგრამ ნუ და ეცადო მაინც რომ და არისო ანუ პირველი წუთი და რომ არ ხარ წაგებული ანუ არ უნდა იყო წაგებული რაც ჩემი აზრით მანამდე იყო ეგ პრობლემა ნაკრებში და ეხლა ჩემი აზრით სამწუხაროდ აი კარგ თემა შეეხო ძალიან ბუდო ხე მე გარედან ხედავ იმ ამბავს რომ ჩვენ ესე თავდახრილი და აი ვიცი რა ის იქით გამოდის ვიღაცა ინიესტა გამოდის და ზიდანი გამოდის და თავი დავხარო ეგრე არავისთან არ გავდივართ გიბრალტართან გავდივართ და გავდივართ და კარს ვამტრევთ და გავდივართ ვიღაცა საბერძნეთთან ან ესპანეთთან ან გერმანიასთან და იქაც თავაწეულები ვართ და ვიცით რომ ფეხბურთს თამაშობ და ჩემ საქმეს ვაკეთებ და თუ საჭიროა ფეხსაც მოგაჭამ და ყველაფერს გავაკეთებ ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი გუნდისთვის ეგ ჩანს და ძალიან მნიშვნელოვანია ეგეც ეს ხასიათი და თავდაჯერებულობა გარდა იმისა რომ ეს სათამაშო დისციპლინაზე და ორგანიზებულობაზე ცალკე ვილაპარაკეთ კი ბატონო ძალიან ეგ თან რა კარგია ეს სულ ამბობთ ხოლმე მაგას რომ აი ტიპის სიტყვები არ დარჩა რა ვილის სიტყვები არ დარჩა პრესის ფურცლებზე 90-იანებიდან მოყოლებული რაც მე უყურებ ნაკრების თამაშს უცხოელი მწვრთნელები ჩამოსულან გენიალური სპეციალისტები მაგრამ ის რასაც წერდნენ პრესის ფურცლებზე რჩებოდა რა სათაური ჩვენ გამოვიგებთ ჩვენთვის ის არ არსებობს ჩვენ რა ის რა მორჩა მოედანზე ეს არ აისახებოდა ამ კაცის შემთხვევაში საერთოდ სხვაგვარია აი თქვა მაგალითად მაქვს ოკეი გმაულო 4-დან 4-ე მოვიგო ძალიან უნდა დაგვაგდა რა 4-ე მოვიგო თუმცა რაღაც ახლოს მიგავლად შეძლო რომ ეგ სიტყვები მარტო სიტყვებად არ დარჩენილი იგი ეხა რამდენად მნიშვნელოვანი რამეა ხო ეხა 4 თამაშის წინ ჯგუფში სადაც ეხა შენ ფავორიტი არ ხარ ხო ეხა 3 თანაბარი დონის გუნდია მოდი ესე ვთქვა თუ მაკედონია წინ არა მაკედონია მითამაშა ევროპის ჩემპიონატზე რეალურად ეხა ნეიტრალური მხრიდან მაკედონია იყო ამ ჯგუფის ფავორიტი მერე ალბათ ბულგარეთი და მერე ჩვენ ან კარი ვიღაცის უხერხული მეტოქეები იმიტომ რომ გამარჯობა არ ქონდა მოპოვებული ხო აუ მაკედონია სამი ვითამაშით ერთი წავაგეთ ოლიფრე და ბულგარეთთან გასვლები თითქმის ყველა თამაშში ისტორიები და მთელი ამები და შენ ამ 4 მნიშვნელოვანი მატჩის წინ ამბობ იმას რომ ყველა უნდა მოვიგო და მე რე ამტკიცებ საქმით იმას რომ მე მართლა შემიძლია და ესე უბრალოდ არ ვიცი არ ამბობს მაგას ვამბობ რა არ რჩება ის ბეჭდურ მედიაში რაღაცა ბაკი ბუკი კაცი გამოვიდა გააკეთა საოცრად ყველაფერი მე რე რა კარგად შეარჩია არ მახსენდება ძალიან ისუიათად რომ ამ ხანაგურში შეარჩიო შეიძლება სურვილი ქონოდა სხვა მწვრთნელსაც ვინც ყოლია ხო ისტორიაში მაგრამ აი ამ ხანაგური მატჩები დაგეგმოს აი ესეთი ინდონის გუნდებთან სტილით ვინც ყავს ჯგუფში და გამოგეყენებინოს და გამოიყენა ზუსტად რა ბოსნია გინდა ალბანეთი გინდა ყველა გამოიყენა ხო შეანად გააკეთა აი ალბანეთთან გუნდს ეთყობოდა რომ დაცვით მექანიზმზე მუშაობდა და რაღაცას ამუღამებდა თავი როგორ დავიცვა გოლი როგორ არ გაუშვა და რაღაც ამან კი აი როცა ის ის რომ დღეს უკვე ცოტა სხვანაირად თამაშობდა მაგ პერიოდში იყო იმაზე მუშაობა რომ დაცვითი ფუნქციები გაგვეუმჯობესებინა და ამ ორმა თამაშად სანახა არ გავუშვით არც ერთ თამაში გოლი ერთი მოვიგეთ ერთი ფრევი თამაშეთ და შემდეგ უკვე როცა ეს 10-იანი ციკლი დაიწყო და 24-ში დავიწყეთ შეკრება ნუ ყველა ფეხბურთელი არ ვიყავით ადგილზე თუმცა მაგ პერიოდში უკვე იყო ის რომ შეტევითი
თვისებები უკვე დაყენება დავიწყეთ ანუ შეტევითი თამაშის და კაშიას გაეხსნა სუნთქვა რამდენი ხანია უკვე და კარგი კი კაშო ალბათ ყველაზე პროფესიონალი ფეხბურთელი არის და სამაგალი თუ არა თქო ჩვენთვის ყველა ახალგაზრდა ფეხბურთელისთვის და თუ რა თქმა უნდა ეგეთი ფეხბურთელები იქნებიან ბევრი საქართველოსში იბატონო და მისასალმებელია. ისე აი მის ფაქტორზეც ახლა მოედანზე ვხედავთ ყველა რამ ხელა ძალაა გუნდისთვის და გარდა იმისა რომ შეტევების ჩაშლა და დაცვა და ორგანიზება ამ დაცვის როგორ პასებს აკეთებს და როგორ იწყებს შეტევებს. მოედნის გარეთმა ინტერესებს აი მისი როლი და მისი ფუნქცია ნაკრებში. Ну, როგორც კაპიტანი, რა თქმა უნდა, ლიდერია მოედნის გარეთაც სასტუმროში. ვერ ვიტყვი რომ ძალიან აქტიური ადამიანია, იმიტომ რომ უყვარს სიწმარე და დასვენება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვარჯიშებისთვის ძალები აღიდგინოს. მხიარული არის, უყვარს რა თქმა უნდა ხუმრობა და იუმორი აქვს. აჰა. რა თქმა უნდა, ხო, ყველასთვის როგორც ავახსენე, ძალიან მისაბაძი ადამიანია და ვფიქრობ, რომ რაც ითამაშა კიდე უფრო იმსახურებდა უფრო მეც ვიდრე მაგალითად გააკეთა და ეხლა თუნდაც სლოვაკეთში ვარ ჩემი აზრით უფრო მაღალი დონის გუნდს ან ჩემპიონატს იმსახურებს. ესე აი რამდენად მნიშვნელოვანია კაშიას შემთხვევაში ის რომ აი მაქსიმუმს ყო არაზროს არ მახსოვს რომ რაღაცა დაეკლოს ყოველ შემთხვევაში ეს არაზროს არ ეტყობოდა ეხლა თავისთავად შევა ცოტა რაღაცებს ხანაერად ფიქრობს ეხლა ჩვენ ყველას გვინდა ყოველთვის რომ კიდე უფრო მეტი გავაკეთოთ და ეს დანაკლისის შეგზნა გვაქვს ხოლმე მაგრამ აი გარედან რაც ეთყობა მაქსიმუმი ყოველთვის და ისეთ პროფესიონალია როგორიც ხა ბევრი არ ყოლია ხა კი დაგეთანხმები შენ ლოკომოტივში რო ჩამოვიდა ცოტა ხანი რო იყო ეხლა ფეხბურთელებს ვიცნობ ლოკომოტივში და ბევრმა მითხრა რომ ისეთი სამაგალი თუა ო აი ვარჯიშზე ძალიან აი რაც თქვი აბსოლუტურად გეთანხმები მანდ ვარ ხა შენ იცნობ ძალიან კარგად მას და ეხლა აი ვარჯიშზე არის სამაგალი თუ რაღაც ხუმრობაა ერთი და აი ბუდუს უნდა გითხოთ სტუმრად ზივზივაძია თუ ზივზივაძის ძმა კიდე და მიხვდებაო მოგვიყვეს რომ ხო ქუთაისში ვარ კალათბურთის თამაში იყო ნახევარფინალი ქონდათ ბათუმთან მერე კი გახდნენ ჩემპიონები და შესვენება არის ეხ ჩამოვედი ტრიბუნიდან და ვდგავარ კედელთან რომ გარეთ გავიდე ცოტა ჰაერზე იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო და სადაც სიცხე იყო და გავარ ახლა კედელთან ესე ველოდები რომ ხალხი გავიდეს და მეც გავყვირა ჰაერზე და ესე მოდის და ტიპი ქუთაისელი ახლა ეს ქენგოლია ხურავს რაღაც ველი ბენდენა უკეთია და ჩემი ძმა ასე მეძახის უსა ჩემი ძმა მოდი აგერო მოდი აგერო თანგო მე თქვი რა ხდება თქვა შენ ზივზივაძე ხარ თუ ზივზივაძის ძმა ხარო რა და მე თქვი რა ზივზივაძე ვარ არ მყავს მე თქვი რა ძმა მაგარი ახალგაზრდულად გამიხვიეს. თქვი რა შუაში როგორიც ახალგაზრდულად. და ხა თქვი ახლა და უნდოდა რა. ხო მე არა მე მითხრა რომ ის უყურებო შენ ფეგურთიო ძალიან მომწონს და წარმატებებს გისურვებო და წაიხარე მე თქვი ჩამოვარდით ხელი და დავიშალე. ისე ცეცაძე ყავდა გია. ბატონ გია ცეცაძე და მაშინ ფეგურთელების იუმორზე ვსაუბრობთ და მახსოვს ახსენა ბუდუ. ჩემზე თქო? ხო, არა იუმორი. და როგორი იუმორი აქვს მეთქი და იმერული ეგრევე ქუთაისური. ხო, სანდრენდიაში როცა ვიყავი გიასთან ერთად, რაღაც არ ვიყავი ესეთი აქტიული და რა ვთქვა, ისე რაღაც გუნჩი იუმორის გამოურჩეოდი, ცოტა ჩუმი ვიყავი, იმიტომ რომ ბევრი ინტერვიუში ვახსენე თუნდაც დიმასთანაც რომ მოწვი ვიყავი. მიჭირდა ადამიანთან ურთიერთობაში შესვლაში, თუმცა რაც ევროპაში წავედი, უკვე ეს კომპლექსები და რაღაცები მომეხსნა, უფრო გახსნილი ვარ ინტერვიუებშიც. მენი აღარ ვაჩერებ ხოლმე ეს თუ დავიწყებ აბარა. კარგია, ბერე. იმერული ტემპერამენტით. ხო. ხო და ნუ რაღაც მაქვს კი. ვერ შევაკებ ახლა ჩემ თავს. ვარა, იმერული მაქვს, მაგრამ შემიძლია რაღაც 1-2 სიტყვით რო ადამიანი კარგან ზღვას და როინკვა სხვაზე თქვა, მახსოვს. კი, როინას. როინას მაგარი იუმორი და შენ გახს კიდე კარგი იუმორი. აო, მიგინი ნეიშვილს. სამდრიელია მაინც. ომარა. ისე აი გარდა იმისა, რომ ბუდუ გამოარჩია ბატონმა გიამ, ბევრი კარგი რაღაცაც უთქვამს შენთვის და აი დიმასთან ინტერვიუში იგივე შენ აღნიშნე რომ მარტივად შენთვის ანუ პირდაპირ ვიტყვი რომ ეგ გიაცეცა თემურლო თქვენზე რო არა შეიძლება ამ დონეზე ვერ მეთამაშა ფეხბურთი რასაც თამაშობ ხა იმიტომ რომ იყო ჩემს კარიერაში როცა ქუთაისის ტორპედოში ვიყავი ძალიან დაღმასული მქონდა რომ მაშინ პატარა ბიჭი ვიყავი
იყო ის პერიოდი, რომ ფიქრობდი კიდეც ხო არ დავანებო თავით, იმიტომ რომ ძართული პერიოდი იყო და გამოშთა შემდეგ გიაცეცაძე და ორთქბაინზე დაინიშნეს ამტრედიაში და როცა დამირეკეს რომ უნდა დაბრუნდეო ჩვენთანო, უბრალოდ გადმოხვიდეო ჩვენთანო, მეც თქვა უნდა დიდი სიამოვნებით დავთანხმდი, იმიტომ რომ ნაკრებში ქონდა ერთად ნამუშევარი და ჩემთვის რა თქმა უნდა სასიამოვნო იყო. აი რა მაგარი რა. ამ დროს დანებებას ფიქრობდი? ხო, ანუ იყო რაღაც, ანუ ქუთაისის ტროილში ვიყავი, არ თამაშობდი, არ იყო არც ერთი გუნდისგან რაღაც შემოთავაზება. საერთოდ საქართველოს ჩემპიონატი, ნუ ევროპიდან რა თქმა უნდა არ იყო. და საქართველოს ჩემპიონატიც არ იყო შემოთავაზებები და ამიტომ ფიქრობდი, რომ რაღაც უკვე რაღაც სწავლობდი მაგ პერიოდში. უნივერსიტეტის დამთავრე ას დიპლომი აქვს და გატეხავდა ეხლა წავა. ხო, ფიქრობდი ცხოთაშურის მაგ პერიოდში, რომ ხო არ დავანებო თავით, ხო, მაგრამ ვეი ღმერთიო გამოგიგზავნის ახლა, საეგრე გამომიცხადნენ ცეცადე და ის და რა თქმა უნდა მთელი ცხოვრების მანძილზე მათი მადლიერი ვიქნები და ეხაც ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავხდი. თან იყო ის პერიოდი, რომ აი როცა ჯაურიცხეს ანტრედიაში ვარჯიშები დავიწყეთ, ჩატარდა პირველი წრე, მაშინ 16 გუნდიანი იყო იმ პერიოდში ჩემპიონატი. პირველი წრის შემდეგ სხვათა შორის მითხრა ცეცაძემ, რომ არ ვარ ყოფილიო, იმიტომ რომ რაც მახსოვ ხარო, იმის ნახევარიც არ ახარო და თუ არ მოუმატებო პირველი კანდიდატი ხარო, გუნდიდან გაგიშვაო რა. ანუ როცა დაიწყო უკვე მე ზამთრის პაუზა იყო, როცა დაიწყო ჩემპიონატი, 16 გოლი გავიტანე მე იმ სეზონში, მე გარდამავალი სეზონი როცა დაიწყო ჩემპიონები გავხდით ბომბარდირი საფეხბურთელიდან, მაქედან უკვე დაიწყო აღმასვლა და ანუ მაგ თავისი სიტყვებითაც რაღაც мотиваცია მომცა, რომ როცა ანუ პასუხებობს ვიგზენ, იმიტომ რომ როცა კაცმა ხელი გამომიწოდა და შეიძლებოდა კარიერა დამესრულებია და უცებ დამაბრუნა ფეგურჩი, მიდოდა რა თქმა უნდა მადლობა გადამეხადა თამაშით და მე კიდე რომ მითხრა რომ შეიძლება გაგიშვაო, მაგრამაც რა თქმა უნდა мотиваცია მომცა და შევძელი რომ მადლობა გადამეხადა ჩემი თამაშით და ჩემპიონობას მივაღწიეთ ერთ. ჩვენ ძალიან დიდ мотиваციას გვაძლევ ნაკრების თამაშის ყურებას, ზედმეტი мотиваცია არ ჭირდება, მაგრამ აი ყურება ერთია და თვითრწმენა მეორე თითეულ ადამიანს რაც გვაქვს დაგვიბრუნე რა. მეორე ის ემოციები რაც მოდის ახლა შენ როცა შენ გუნდს უყურებ და ამაყობ ამ გუნდით, ეს სხვა რაღაცაა. და როიცი რომ პირველ საქართველოს ნაკრებს ყოველთვის უყურებ, ხო, ეხლა რაც როგორ მდგომარეობაში არ უნდა იყოს, მაგრამ რასაც ხედავ ის რომ შენამდე მოდის და ამ ბიჭებში რომ ხედავ იმანთებულ თვალებს და იმ სათადარიგოთა სკამისკენ გარბენ და კარგი იყო. ყველა ფეხბურთელს აქვს ალბათ რომ როცა სკამზე არის და ხურდება, ყველა სულ რა თქმა უნდა თამაში ჩაერთვა. ეგ ისეთი ეპიზოდი თქვი შენ რა დაინახე რომ სულ რა ეხლა ჩამოვიდე, ჩამოსული ყოფილიყავ ეხლა უცხოეთ და არ ვიცი არც ფეხბურთი მესმოდეს, არც ნაკრების თამაში ქონდეს დანახი და აგერ გამაცანი თქვა ბუდუ სიტყვაზე ვამ, აი ეგ ისტორია. ზოგადად დამანახე და რომ აი ღირ სტადიონზე წასვლა როგორი მონდომებულია, როგორი შემართებული, ანთებული, ძალიან მაგარი ეგ იმით. არა მარტო აი დახასიათება რომ ხო დღევანდელ ნაკრების მოუყვები ამ ამბავს და რაღაცა ელემენტარულს მიხვდება ის ადამიანი და ამ ელემენტარულსაც არა მთავარს მიხვდება იმას რომ ჩვენ გვინდა მოედანზე გასვლა და თამაში. ძალიანაც არ გადავღალოთ ბუდუ ხო? და დავამზადოთ. გავამზადოთ ბუდუ უნდა. ძალიან მომწონს თქვენს დაგავხნას ხო თავი. მართლა? კი. ჯიგარი ხა. აი გარემოზეც გვითხარი ისე. ძალიან. ვიცი ამაზე როგორ წერენთქი რაღაც თუ გფხა მითხრა რომ სახში ხარ თვითონ და ეგრე უგზნობთ თავს და ო ჩვენ ეგ გვინდა ეხა რაღაცა ეს დაუჯდეთ და ვილაპარაკოთ და რაღაცა ოფიციალურად კითხოთ რაღაცები. სურათიც ძალიან მომიწონე. ო აი აქ ხელს თუ მოგვიწერ. კი რა თქმა უნდა. ჩვენს გავიხარდება ეგ ამბავი. ხარდა ეხა და აი ამ ჟესტიკულაციას ესე იგი. აი აქ თუ მოგიხერხდება ჯობია კი. ესე აქედან ზემოთ თუ ესე ხო არ წამოიო? ასე ჯობია. კი. აჰა. ეს ჩვენ ნაკრებს აქეთაც გავზენებთ, ხო? ამ პუმებს. აკეთე შევაჩემს ასე. ვა, მადლობა. აქაც ერთი. კარგი არა, ესეთის დავიწყეთ და ეს არის წინაპირობა რა, ბევრი რაღაც კარგი კეთილი საქმის. ხო გადავარდა ეს ბერდაში რაღაც. აი ესეც. აღემ შენიერი. და განსაკუთრებული მადლობა სალომეს და თამო მაისაშვილს. რასაც ჩვენ ნამცხურებს. თამო მაისაშვილს მათი დამსახურება რომ ესეთი მაგარი რამე გამოვიდა. კი, ძალიან
კარგი და ბუდო აი ეს ჩვენგან შე აი ეს მე ეს ჩვენგან შე მიმადო ჩემს და სახში ჩამოგიდე რა ფიში სადაც ტიტულებთან და მეტრეთან პატევია ნამდვილად არა ვიცი ვიცი ეს დაამშვენებს ჩვენ კედელს ძალიან მალე ამიგოებო ჩვენ არ ვამთავრებთ გადაცემას როგორც შეგპირდით დასაწყისში ბოლო ეს ნახევარი საათი რაც გვაქვს დარჩენილი თუ უფრო მეტი არა თქვენ კომენტარებს ავიკითხავთ ვისაუბრებთ ევროთასებზე ქართველების ქართული კლუბების გამოსვლის შანსებზე ვისაუბრებთ ასე შემდეგ და დავასვენებთ ბუდო არ შევაწუხებთ ოქროკაც პერიქით მადლობა რომ მოხვედი ბუდო ძალიან გაგვახარეა ეს პაუზა გამოიყენეთ და აგერ კომენტარი წაუკითხეთ წაუკითხეთო და უნდა წაუკითხოთ ესეთი კომენტარია ბევრ გოლს ველოდებით შემდეგ სეზონში კლუბშიც და ნაკრებშიცო და გულშემატკივრობთ და მართლაც მადლობა დიდი ყველას ძალიან ერთი კარგი SMS-ი მაინც საგოლე პასი აი უდამეთქვა ბუდო და მასარი სერიო საგოლე პასი გამოიყენა და მადლობა მათ გულშემატკივრობისთვის. ისე იმდენი ის იყო, რა ქვია, გოლის ეპიზოდი იყო აქ გამოგზავნილი საგოლე პასები, მაკრატელებიო, ეხლა გოლები, ბევრი პოკა, ბევრი რამე რა ბუდო და ყველაფერი საუკეთესო შენ, იმიტომ რომ იცახურებ. მოკლედ გჯერა თქვენი და გვეიმედებით და გულშემატკივრობთ სულ. მადლობა დიდი. გაიხარე ბუდო. ჩვენ დავრჩებით, გურავთ ხო გააცილე ეს ოქროს ადამიანი. იმერელი კაცი, ჩემი არ იყოს. ელი გაზეთს ნოდარ ჩვენ ეს ბერდაში გავილია და უნდა ვილაპარაკო. ახან შეხოდარჩები შე. ეხა წავიდა რა, ეს გაუშვა კაცი და აიშვა აგერ. იცი რა. აჰა. რა ხდება ისევ 1:0-ია იქი? არ ვიცი, მალე ჩავრთავთ გოგვას, ნუ ჯერ არა, მაგრამ ნუ სადღაც. თუმცა რო ჩავრთო არც ეგარი პანაცეა. თუმცა რა, აქ ეხა ჩვენ თავს რო არ უყუროთ, ჩავრთავ იმას, რა ქვია, დინამო გაგრას და უყუროთ, ან კი ბატონო, ნახოთ, ნახოთ, ამიგოებო, ეხლა დაიწყოთ საუბარი, თან ჩვენ დინამოსაც შევხედავთ რა ხდება. თან ისეთი ოქრო ადამიანის დებიუტია. აჰა. გიორგი ჭიაბრიშვილის და თან დაიწყოთ საუბარი. რაო ცხადაძით დაიწყეთო. პუბლიკა ითხოს. გაიხარე. წარმატებები, წარმატებები. აა 3:0. 3:0, ესე იგი უკვე 3:0. რამდენია? 64 წუთია, ხო? მოკლედ, ჩვენი მეორე ნაწილი ამიგოებო, ჩვენ რჩებით ეთერში, როგორც ვთქვით, გამოვიწეროთ კრისტალ სპორტის YouTube არხი, დავალაიკოთ ვიდეო, გავაზიაროთ და აი ახლა უკვე მაქსიმალურად წავიკითხავთ ყველა კომენტარს, რასაც გამოგვიგზავნით. მე და ფოფხა ბატიე ვაგრძელებთ საუბარს და ერთ-ერთი მთავარი თემა ერთ-ერთი მთავარი დღეს იყო ნაკრებთან ერთად ჩვენი გუნდების გამოსვლა ევროთასებზე. ნუ რაც ნახეთ ეს კენჭისყრა. რაც იყო, როგორც გაირკვა ესა თუ ამა თუ იმ გუნდის მეტოქე და ნუ თბილისის დინამოს შემთხვევაში კარგად არის საქმე, შეგვიძლია ვთქვათ. ნუ ესე ახლა. ნუ ამაზე კარგი მეტოქე ცოტა თუ იქნებოდა. ვიდეო ნახე და არ ვიცი, ნუ აი სტადიონი და ამბობ ხოლმე. ძალიან, ძალიან. მოკლედ ყოველგვარი საუბრის გარეშე პირველ ეტაპზე დინამო თბილისის ამ გუნდთან პრობლემა არ უნდა ქონდეს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ უსურვებთ იმას, რომ არ ქონდეს პრობლემა და გიორგი ჭიაბრიშვილმა დინამოსთან ერთად დაიწყოს ისე როგორც უნდა დაიწყოს. ე ბატონო, და ის რეპეტიცია, როგორც ავა თქვა, რაც იყო თბილისის ლოკომოტივის შემთხვევაში, მანამდე საბურთალოსთან ერთად რა გზაც განლოდა სადამდე იარა, ეხლა უკვე სისრულეში მოსულიყოს და გავსულიყო. ხო, ის ხმაურიანი გამარჯვებები იგივე კრაიოვასთან, მოსკოვის დინამოსთან საბურთალოს შემთხვევაში იყო, ხო, ასევე ასეთი მოგებები თუნდაც შერიფთან. და აი ეს პატარ-პატარა წარმატებები უკვე დინამოსთან ერთად სტაბილურობაში უნდა გადავიდეს და ჩვენ ძალიან გულშემატკივრობთ რა თქმა უნდა ყოველთვის დინამო თბილისს და გია ჭიაბრიშვილს, რომელიც ჩვენ ჩემპიონატში და ჩვენ ქვეყანაში არის ერთ-ერთი ყველაზე იმედის მომცემი და კარგი მწვრთნელი და სპეციალისტი. თან არაერთხელ გვცა პატივი, მოვიდა აქაც უბნის ბაზარში ჩავწერეთ. ისე უბნის ბაზარი როგორ მოგეწონათ, გამოგვიგზავნეთ ეგ კომენტარებით, საგოლე პასები. და გაგვიხარდება თქვენი ნებისმიერი შეფასება, ვიცით რომ კარგს გვისურვებთ, რაც უდი არაზრუს არ გითქვამ და ძალიან გვიხარია. აი ნოდარ, სხვა შორის თუ შეძლებთ ბექა მიქელთაძე მოიწვიეთო და ფიქრობთ სხვა შორის ამ თემაზე და თუ ბექა მოახერხებს ჩვენ აუცილებლად მოვიყვანთ მას აქ სტუდიაში და იმ ავსტრალიურ ამბებზე
დაველაპარაკებით, აგერ ბუდუყავდა და რამდენი გოლი შეაგდო და ბექაც ავსტრალიაში რეებს აკეთებს, თუ რამდენი გოლი გაიტანა მანაც და რა შედეგები აქვს და საინტერესო იქნება მისი მოსმენაც. ბიჭო, აგერ სენიორ წამოვიდა საგოლე პასი ევრო ტურნირების წინ დინამო რატო ცulis ხოლმე მწურთმელებსო რა. ეხლა დღევანდელი შემთხვევაც გაიხსენეს. ხო, ეხლა ნუ მენეჯმენტი მე არ ვიცი. ეხლა მე და ფოფხამ შიდა სამზარეულო არ ვიცით იმ დონეზე რომ რამე დასკვნები გამოვიტანოთ და ვთქვათ. ერთი რა შეიძლება გითხრათ რომ იმ თემაში მოვდივართ და გეთანხმებით რომ ეხლა სეზონის ასეთ დროს, როდესაც მოდის ევროთასები, ახლოს არის, ეგ გარკვეულწილად რასაკვირველია უხერხულობის მომტანი არის, თუმცა ისეთი შემთხვევა, როგორიც არის თქვა გიორგი ჭიაბრიშვილის მისვლა და აქ აქცენტი კეთდება საომაულო გეგმებზე, ასეთ დროს და რა კარგია რომ არ ჩამოიყვანეს თქვა ვიღაცა ისეთი უცხოელი პირობითად, უცხოელი მწურთნელი, რომელიც უბრალოდ მწურთნელი ჩისკო განიხილებოდა, რომელიც ასევე ჭიაბრიშვილის არ იყოს აკაური კაცი. ახლა ჭიაბრიშვილმაც დინამოს თამაშები მიყავდა ერთი, პლუს ახლა საქართველოს ჩემპიონატი მასზე კარგად ცოტამ თუ იცის, ან თუ ვინმე იცის საერთოდ და დინამოსთან მასაც ხა ადაპტაცია, მე მგონი არ გაუჭირდება. ხო, ისეთი კი ბატონო. ასე რომ ერთ-ერთი იდეალური ვარიანტი იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ზოგადადაც ალბათ, ხო, ახლა იქ ორ წელწად ნახევრიან კონტრაქტზე ალაპარაკი და აქ მარტო ეს საფხული და ეს ევრო ტურნირები არ წყდება. არა, არა, რა საკვირველი იქნება და ამ პროცესში დაუსრო წარმო. და იმედია ეგეთი რაღაცა ზღაპარი და ანეკდოტი არ მოხდება, რომ იქითა სეზონში ხა გიორგი ჭიაბრიშვილს და ხა ეგეთი რამე წარმოუდგენელია. 19 მწვრთნელია ბოლო 11 წელიწადში. კი ბატონო, ძალიან ბევრია და უსურვოთ გიორგის რომ დითხანს დარჩეს ამ პოსტზე და რაც თავარია ამ დითხანში იყოს ისეთი ამბები რაც ჩვენ გაგვახარებს პირველ რიგში მას და დინამოს გულ შემატკივარს რაც ასევე ყველაზე მთავარია. კომენტარებიან ოდარ საკმაოდ ბევრი და ამიტომ დავრჩით ჩვენ მეგობრებთან. ამიგოებო დიდი კომენტარია. მე მგონია და იმედი მაქვს რომ ჩვენ ნაკრები ისეთვე შედეგს დაადებს როგორც 2016 წლის ევროპის ჩემპიონატზე მიაღწია ისლანდია მოძამუკ. ნეტა, ჩვენი დესანტი. თუ შეძლებთ, ხო, მიქელთაძეზე წავიკითხეთ. წელსაც ვნახავ დინამოს მინიმუმო სამ ეტაპზე გაივლისო, ლოკო ორი დღის რაო გავა, ხო, ლოკოში ორი დღის დანიშნული იყო და რა გუნდს მოუგო ჭიაზე საუბრობენ რა. ხო, იმედია, იმედია. კრაიოვას გამოგდება სადული იყო მოსკოვის დინამოზე. მოსკოვის დინამო. რა უნდა ვთქვათ, ეხა ყველამ კარგად იცის და კრაიოვაც არ იყო ხელწამოსაკრავი იმ დროს, ხო? რუმინეთს ერთ-ერთ საუკეთესო გუნდი და იდეაში ხა ლოკომოტივისთვის კრაიოვა სერიოზული ძალა იყო. ეგეც მაგარი სენსაცია იყო. ძალიან. ეს როგორ არ წავიკითხო, ნოდარ ეხა ნახე. გაგა ჭოლაძე მწერს საბერძნეთიდან სხვა შორის ფოფხა მიყვარხარ და მეოსები რატო იცი ჩემი არ ყოს უიმედო და უანგაროდ ხარ მილანზე შეყვარებული 24 წელია მილანის ბანიო გენაცვალე შენ გენაცვალე გაგა ბიჭო გოგო ოქრო კაცი ხარ რა გოგო აგწერს სენიორებო მალე დამირეკავთო დაგირეკავთ გოგო დაგირეკავთ დაგირეკავთ შიანგელოზო გოგვა გოგვაძე გწერს? გოგო გოგვა გვიყურებ ეხლა დასფახაში იცი რა ისეთ ფარეს დადექი რომ კარგად გამოჩდეს სტადიონი და ეხლა ჩაგერთვებით გერბაზდაში მალე უკვე. არადა არმენია რომ მეორე ეტაპიდან იწყებს და დინამო პირველიდან ცოტა ტეხავს ისეო. ნუ ეხლა ეგ ტეხავს შეიძლება შეიძლება დათმა ტეხავს თუ არ ტეხავს ბოლო წლების შედეგებიდან ეგრეა და რა ვქნათ. ისე ვქნათ უფრო სწორად, რომ შემდეგ წლებში ცოტა სხვანაირად იყოს ეგ ამბავი. კიკიტაძე, ნიკა მალი, ნასული ფეხბურთელები არიან მწვრთნელისთვის გეთანხმები. ხო, თავისთავად. თქვენი პირადი 11-ეული იქნება ერთად გააკეთო, ძალიან საინტერესო იქნებაო. ხო, დავაკეთებთ, მაგრამ მოდი თან ალბათ ხარ გიორგი და გიორგი ჩვენო მეგობარო და იქ ვისაუბროთ ესე თემზე, ვსაუბრობთ ხოლმე, ამიტომ შემოგვიერთდი ჯგუფში და იქ ვილაპარაკოთ ხოლმე აი ამ კი საინტერესო საფეხბურთო მომენტებზე. აქვე გეტყვით ამეგობრებო ეხლა აი მოდი დავიწყოთ მსჯელობა. ეხლა ჩემპიონთა ლიგა არის ერთ-ერთი კი არა და უმთავრესი საკლუბო ტურნირი და თქვენი მოსაზრება სლოვანი ბათუმის დინამოს შემთხვევაში როგორ არის? სხვა შორის დღეს წავიკითხე რომ შეიძლება პირველი თამაში ჩაატაროს ბათუმის დინამომ საკუთარ მოედანზე. ანუ პირველი ხო იდეაში გასვლა აქვს. ან მიზეზი არისო, არ ვიცი რამდენად მართალია, მიზეზი ყოფილა ის რომ 10-ში ხო არის რაგბი. საქართველოს იტალია და ანუ ორ დღეში მე მინდვრის საფარის პრობლემა და ისე აი ეგეც ცალკე ამბავია კიდე რა. აი ესეთ მნიშვნელოვანი თამაშის წინ რაგბი
საფეხბურთო მოედანზე, ხო ეხა. ეს ხო კარგად არა ისახება ბათუმის დინამოზე და ნუ რა ვიცი, რა ვიცი. ხო და სლოვანს სლოვანის შესახებთქო, თუ გოგოჩავთ ჯერ. ნუ და რა ეს რაგბი ჩვენი თამაშია, მაგრამ ნუ ესეთ მნიშვნელოვანი. მოდი გოგოჩავთ ეხა. რატო? გოგო! დახე დაუძახე იქით ალივიდო ოთახში. იდი, აბა რა ვიცი. სლოვანის რას ფიქრობთ? ამიგოვება, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვაგროვებდით მასალებს, ინფორმაციებს, სლოვანი არის თამამად შემიძლია ვთქვა, დახუნძული ტოპ ჩემპიონატებში ნათამაშები ფეხბურთელებიდან. ანუ ისეთ პრემიერ ლიგა, ლა ლიგა, სერია, ყველასთან უახლოეს პერიოდს ვიძახე ხა. ის კი არა რომ 10 წლის წინ თამაშობდა. იმაზე სახელიან ფეხბურთელებზე დიდად არ არის ლაპარაკი, მაგრამ ხა ნათამაშები აქვს და იგივე უჩე აგბო მახსოვს გრანადადან მიმყავდა ხო მაგის თამაშებიდან რომ შევხედე მეთქი ეს ის არის მე გადაომოწმე იყო ნათამაშები. ნაკრების ფეხბურთელები ყავს რა. ხო და აქ ნოდარ ერთი კომენტარია ბიჭებო თქვენთან სტუდიაში შარფები შევნიშნე და მაინტერესებს სად შეიძლება რომ შევიძინო. ხო ხო რა მეც შემხვდა რამდენჯერმე და აი ხა დავიკითხავ და შეძენით ეხლა სიმართლეთ ან ესეთი შარფები ანუ კი არ ვამბობ რომ გენიალური მოხდა. ჩვენ დავამზადეთ სპეციალურად მაშინ როცა დავამზადეთ და ეხლა მართლა ვერ გეტყვი სად შეიძლება შეიძინო თუმცა იგივე ფედერაციის ფანშოპი ნაკრების атрибутика ძალიან მაგარი ხარისხია, ძალიან ლამაზი ფორმებია, ძალიან ლამაზი შარფებია და აი ნაკრებები. ნაკრების ამბები ამხრივ შეგვიძლია შევივსოთ თუნდაც ეს შარფი. კედლიძის ყოფილი თანაგუნდელია აგერ სემუელ მრაცი ემპოლიში თამაშობდა ლევანიკოსთან ერთად, ჩვენს ლევანიკოსთან და თამაშობდა თუ არა, არა, ახლა ნახე ისინი კაცო ხომარო. მე პროსა არ მახსოვს. არა, ნუ ახლა გამიტებს ამტრობა და მედია მაგაზე აშუქებდა, ამახვილებდა ყურადღებას. არა, მაგრამ ფაქტი არის, თო სლოვაკეთის ნაკრების ფეხბურთელები გესმის ჩემი ხმარ. აბა გოგვა, გესმის? გესმის, გესმის. თქვენ თუ გესმის ჩემი ხმარ? აბა კი კი გესმის გოგვა გოგვაძე გვერთვება ნოდარ გოგვა ჩაგვერთვება დინამო არენიდან აბა გოგვა გენაცვალე ჯიგარო მე არის კონტაქტი გოგვა გავიდა გაგრეს მეოთხე გოლი ხო აქ ცოტა დაგვიანებს მოგდის ეგ ამბავი. მოგვიყევი, აბა ისეა როგორი თამაშია, ესე ჯობნის დინამო თბილისი 4-0 უნდა იყოს. აი ძოს მოვასწარი საქმე. კი, კი. აზო მეკობის უმა დაიწერა მოხდა. ბიჭო, პირველ გოლზე გოგვა ყველა ლაპარაკობს წერს და ეგეთი საოცრება გავიდა? ო, აი ხა გოლი დაგვემთხვა და ცოტა გვიჭირს გოგვა. ეს მეტაში ხო გაწყდა რა. თავად ხო როგორი დებიუტი გამოუვიდა გიორგი ჭიაბრიშვილს დინამოში? მე-15 წუთია და უკვე 4-0 იგებს დინამო დღევანდელ შეხვედრაში და იმედი ვიქონიოთ რომ აი წარმატებული დებიუტი გაგრძელდება და უკვე დაახლოებით ერთ თვეში დინამო ევრო ასპარეზეც შეძლებს წარმატებული სვლის გაგრძელებას. ყველას დიდი იმედი გვაქვს ამის. ვა, იმ მეკვაბის მზადოთ უპასუხო. უბრალოდ ძალიან ძლიერ ეს მითხავდა თქვენ ძმა. კი. გოგვა ხალხი არის ისე, აქედან არ ჩანს. ხო, გისმენთ. ხალხი არის თქო? რა ვქნა? ვერ გავიდეთ სამწუხაროდ, გოდიში. ა, მაყურებელზე გეკითხება, ნოდარი, ხალხი თუ არისო? არის და სწრება. თუ ისე მაინც არ ვიცი ალბათ ხედავთ თუ არა პირდაპირ იარუსზე არის დაახლოებით 1000 კაცამდე ალბათ იქნება მოედანზე და ასევე არიან ელიტა დინამო თბილისის ოფიციალური ფან კლუბი რომელიც ყოველ თამაში უჭერს ხოლმე მხარს საყვარელ კლუბს და ასე თუ ისე ხალხი განწყობა მაინც არის დღეს დინამო არენაზე თან თავი ის არის რომ ინტრიგა ყველაზე მთავარი ამ თამაშს იყო ის რომ როგორი დებიუტი ექნება და გიორგი ჭიაბეშვილს და ხედავთ ჩვენ 77 წუთია და უკვე 4-0 იგებს თბილისის დინამო და შეიძლება შეფასდეს გიორგი ჭიაბეშვილის დებიუტი წარმატებული კი
ო თან რა გოლი შეაგდეს ეს პასი რამაგარი იყო და მერე მექვაბიშვილის გოლიც პირველ ტაიმში თარვით თუ ნახეთ თქვენ უსმან კამარამ საკმაოდ ლამაზი გოლი გაიტანა ბექა ქურდაძის კარში თავით ესე რომ თქვა თავზე გადაუგდო ძალიან ეფექტური გოლი გამოვიდა უსმან კამარას და მეორე ტაიმში უსმან კამარა საუკეთესო იყო ზოგადად თელი თამაშთან გამოლობაში საუკეთესო არის უსმან კამარა მან მოიპოვა 11 მეტრიანი 53 წუთზე და უკვე გიორგი მოისაფიშულმა გაიტანა მეორე გოლი და ასევე ბენიუმ გაიტანა მესამე გოლი აზო მექვაბიშვილის გოლი კი ნახეთ პირდაპირ ეთში 4-0 ნახეთ გოლი შეაგდო და საერთოდ კომბინაცია იყო ძალიან პელე რა ასი ნახე კი ძალიან კომბინაციურ ფეხბურთს თამაშობს და ეს არის თვალში საცემი ნამდვილად და ამის გათვალისწინებით კიდევ არაძლევს გაგრას თავისი ფეხბურთის გამოვლენის შესაძლებლობას ფაქტობრივად მთელი თამაშის განმავლობაში მთელი თამაში მიმდინარეობს უпроსწორეთ თბილისის დინამოს კარნახით მოკლედ არ თამაშია კაცი ახლა რა ინაულება მშვენიერ თამაშს უყურებს ნამდვილად კარგი თამაშია იმის გათვალისწინებით რომ ხალხი არ არის სამწუხარო დიდი რაოდენობით მოედანს და შეიძლება გულშემატკივრებს გულისხმობს და შეიძლება იყოს დაახლოებით 2000 კაცი ამის მიუხედავად მაინც არის დღეს დინამო არენაზე საფეხბურთო ატმოსფერო და ამას განაპირობებს ისიც რომ თბილისის დინამო თამაშობს დღეს საკმაოდ ლაგ შემტევ ფეხბურთს და ერთგვარი სიამოვნება გაჩუქეს ნამდვილად დღეს როგორც ჟურნალისტებს ისე გულშემატკივრებს აფა მეოთხე გოლისკენ გაიწია დინამო მაგრამ გიორგი გაბედავას დარტყმა მცირემაძლითაც და ბექა ქურდაძის კარს ოქროს კაცი ხარ გოგვა დიდი მადლობა ჯიგარი ხარო იყავი ჩაგვერთე და ესეთი ჩართვები გაგრძელდება ვიცი ეს დაგეგმილი გვაქვს და ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ არ გადახდე მოედანზე იცოდე გაფრთხილებ თამაში ესეთია თამაში ისეთია გაფუჭებით მე მგონი არ გააფუჭებ ხო გოგო ანუ ისეთი შოუა მან შეიძლება აღმოჩნდა იცი ხო საქართველოს ნაკრებისთვისაც და თბილისის დინამოსთვისაც სადაც მივე კი მინიმუმ 3 გოლი გავიტა კი სენიორ ჯიგარი ხარ გოგო ჯიგარი ხარ გოგო გაიხარე გოგვა გოგვაზე გვერთვებოდა დინამო არენიდან ჯიგარ მოკლედ მოკლედ ნოდარ რა გოლი შეაგდეს? მაგარი პასი იყო და კამარას გოლი მაინტერესებს ძალიან. თავზე გადაუგდო თავითო. ხო და ეს 3 გოლი მაინტერესებს ამის წინა 3 გოლი როგორი გავიდა? ამიტომ ყველა აქებს და გიორგი ჭიაბრიშვილი კომბინაციური დაალაგებული ლაღი საინტერესო ფეხბურთით გამოირჩევა და ეგ მიხარია რა. ძალიან მიხარია. რა შეიძლება კახი ცხადაძეს მინდა წარმატებული მისეული დაწყებაა თან ახლა. მისეული დაწყებაა რა ეს კომბინაციური თამაში ლამაზი გოლი. ხო და აქვე ცხადაძეზე მინდა ვისარგებლო და წარმატებები უსურვო ბატონ კახი ცხადაძეს. ვისაც არ გინახავთ უბნის ბაზარი ჩვენ მქონდა ჩავწერეთ. სხვათა შორის პირველი ჭია იყო, მერე ჩავწერეთ კახი ცხადაძე და ნახეთ, ძალიან საინტერესოა და თქვენი შეხედულებები, მოსაზრებები დაგვიწერეთ მერე. კახი ცხადაძეც ნახო ნოდარ და პლუს აგერბ ვახო გეგელიას. ხო, ეგა ვიკითხე ხო, რამაგარია თქო და ძალიან კარგი იყო მოწერა. მე პირადად ხა მაყურებლის მხრიდან მაყურებელი შეაფასებს და აფასებს, მაგრამ აი უშუალოდ პროცესი ძალიან კარგი იყო და ძალიან საინტერესო იყო. ერთ-ერთი ის შუათი რესპონდენტია ბატონი ვახო, რომელიც ყველა კითხვაზე ნებისმიერ სიტყვას რაღაცა ესე არის. არა, არა, უბრალოდ არა. ყველა სიტყვას აქვს თავის დატვირთვა და ძალიან საინტერესოა. და ყველაფერს და განსაკუთრებული მადლობა იმ დამოკიდებულებისთვის, რომლითაც მთელი ინტერვიუ მან ესე ჩვენ მიმართ ჩაატარა და გაატარა. დადებითი ტიპია რა. ძალიან კარგი კაცია, აი დადებითი კაცია ძალიან რა. ბათუმის დინამოზე გწერენ, სხვადასხვაის ბევრი ამბობს, რომ გია გეგუჩაძის იმედი აქვს ძალიან ბევრს, მაგაში მოყვებით ამიგოებო, იმიტომ რომ გია გეგუჩაძემ ბირთვი შეინარჩუნა, კარგად დააკომპლექტა და ის შარშანდელი გენერალური რეპეტიცია მოდი ესე ვთქვა, წელს გუნია თავის სიტყვა. იმედია ეს ლიგაზე მოხდება, მაგრამ ნუ თუ არ მოხდა ლიგაზე, რომელიმე ევრო ასპარეზზე რო იქნებ რაღაცა გავა. ხათ შორის დღეს გია გეგუჩაძის დაბადების დღეა და მიულოცოთ ჩვენ page-ზე გიმიულოცეთ კრისტალ სპორტის და ასევე ჩვენ გადაცემის სახელითაც ულოცავთ ბატონ გიას და წარმატებები კარიერაში და რა თქმა უნდა წარმატებები მას ყოვრებაში აუცილებლად ასევე. კი ბატონო. და იმედია მალე მისი გუნდი გაგვახარებს განსაკუთრებით რა საგერბ ვაპარაკობდით ახლა. კი ბატონო. მოკლედ ნელ-ნელა ჩვენ ნოდარ ავიდეთ ფინიშისკენ. ავიდეთ ფინიშისკენ, კი ბატონო. დღეს მართლაც ესეთი დატვირთული დღე გამოვიდა ხო, აგერ ელიგის თამაშები დაგვემთხვა პლუს ის მნიშვნელოვანი აქცია დაგვემთხვა და იმედია როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ხშირად არა, ყოველთვის ხდება ხოლმე, ჩვენ გადაცემას მეორე უფრო მეტი ადამიანი უყურებს და იმედია ნახავენ ის ადამიანები, ვისაც ჯერ არ უნახავს ჩვენი გადაცემა, ჩვენი ერთგული ხალხი
ნახავს ჩვენს გადაცემას და ასევე მეგობრებო შემოდით ჩვენს Facebook ჯგუფში საგოლე გადაცემა, იქ ბევრ საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ ხოლმე და ვისაუბრებთ კიდე და თანდათან იქნება ასევე საინტერესო გათამაშებები და სიახლეები, რომლებზეც იქ გეტყვით უკვე დაწურილებით. ასე რომ აი შემოდით და ვიმეგობრო. დღე არ გავა რა ისეთი Facebook ჯგუფი გვაქვს. რა დაუმეგობრდით როგორც აი აქ რა ლაივის დრო შემოდის ხალხი. რაღაც აი დღე არ გამორო არ მომინდეს რა ეგრევე შევდივართ რა. ჯიგრები ხართ, თქვენ ხართ მთავარი მოქმედი პირები გულს ფელად გეუნებით და გენაცვალეთ აქ ერთი მწერს რო ნოდარ გავიხევი ხა გაჩერდიო ნოდარ როგორ იცინის ჩუმათო. ხო ჩვენ ესეთი ქვეტექსტები გვაქვს ხოლმე მედაფოფხას ისეთი რაღაცები გვახსენდება ვიხევით ჩუმად ხან თავს ვიკავებთ ხან ამოუხეთქავთ ხოლმე და ეს შემთხვევა იყო რომ ვეღარ შევიკავე და ამოუხეთქე მადლობა თქვენ აქ ნოდარ სალომე გწურს მართალია რომ კრისტალ სპორტის გვერდს ძალიან კარგი გოგო მართავსო კი ძალიან კარგი გოგო მართავს მაგრამ I have no feeling with you absolutely კიდევ ერთხელ აქედან გეტყვი წარმატებები ბიჭებო გაიხარე დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ოქროკაცი გიორგი კოპალიანი ო აა ლაბარაკობს თაბელესე. გაიხარე გიო, დიდი მადლობა და ყველას მადლობას გიხდით რომ ეს დღეს ეს პერიოდში იყავით ჩვენთან ერთად. ჯიგრები ხართ და მომავალ ორ შაბათამდე გემშვიდით. დავედით. შემდეგ ორ შაბათს აქ ვართ, იქამდე საგოლეს ჯგუფში შევხვდებით ერთმანეთს. სი სი სი.